ჩემში დომის კონკურენტის თავის საინფორმაციო გამოშვებას მაგალითად კომპანიასთან ერთად და დავადე ახლოს გუნდი წარმოადგენს. ის მეტაურის საგანგებო შეხვედრა ჟურნალისტებთან და ბოლო განცხადებების საარჩევნო კამპანიის წინ. რა გზავნილები აქვს საქართველოს პრეზიდენტს? ქართული პატიმრების გათავისუფლების დაკარგული შანსი. მონაწილეობდა თუ არა საქართველოს ხელისუფლება რუსეთსა და დასავლეთ შორის მომხდარ დიდი გაცვლის პროცესში? საქართველოს მოქალაქეებს მაისდამაის დიდი იმედი საკუთარი სახელმწიფოსი არ უნდა ქონდეთ, იმიტომ რომ ის თავს არ იწუხებს. ამ წუთებში ათონელის ქუჩაზე მდებარე პრეზიდენტის რეზიდენციაში ქვეყნის მეთაური მედიის წარმომადგენლებთან შეხვედრას იწყებს. სალომე ზურაბაშვილი ქვეყანაში შექმნილ პოლიტიკურ ვითარებასა და საერთაშორისო ურთიერთობებზე ისაუბრებს, გააკეთებს განმარტებებს ბოლო დროის უმნიშვნელოვანეს პოლიტიკურ პროცესებზე, მაგალითად რუსულ კანონზე, ოპოზიციაში პოლიტიკურ გადაადგილებებსა და ქართული ოცნების ხელისუფლების დამაზიანებელ საგარეო პოლიტიკაზე. პრეზიდენტი ჟურნალისტების კითხვებსაც უპასუხებს, თუმცა რეზიდენციაში არ მივიდა სამთავრობო არც ერთი სამთავრობო არხის წარმომადგენელი. ახლა სწორედ პრეზიდენტის რეზიდენციას ვთავთ პირდაპირ ეთერში. მათი კარტის ეს მინდოდა პირველ რიგში აღმენიშნა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ქვეყანაში რა ხდება მედია სივრცეში ჩვენი მომავლისთვის და ჩვენი უფლებების დაცვისთვის. ასე რომ თქვენ ყველას ძალიან დიდი მადლობა, რომ ესწრებით დღევანდელ პრესკონფერენციას და შეგვიძლია დავიწყოთ. აჭარის ტელერადიო მაუწყებლობა. სახელმწიფოსა ქალბატონ სალომე, აჭარის საზოგადოებრივმა უწყებელი ვახო ხუზმიაშვილი. ქალბატონ სალომე, აგვისტო არის და მინდა დავიწყო ჩემი შეკითხვა 16 წლის წინ ძალიან ძიმე ტრაგედია გადაიტანა ჩვენმა ქვეყანამ. ვიდრე თქვენ გახდებოდით საქართველოს პრეზიდენტი, მაშინ აკეთებდით ისეთ განცხადებებს, რომელიც არა მარტო ოპოზიციას, არამედ იმ ადამიანებსაც კი, ვისაც მოუწია თქვენზე მის ცემა ძალიან არ მოსწონდა. შეგახსენებთ ერთ განცხადებას? ბას შენს ტერიტორიაზე, შენს მოსახლეობაზე მასიური დაბომბვის დაწყება, ამას რა ქვია, უგუნურობა, გიჟი პრეზიდენტის ახირება თუ რაღაც უცნაური გაუგებარი გარიგება ჩვენ საუკუნოვან მტერთან? მე მაინტერესებს ქალბატონო სალომე, შეიცვალა თუ არა თქვენი შეფასება, გადაფასება მოახდინეთ ამის თუ არა, და დღეს იმ ადამიანებს, იმ ხელისუფლებას, რომელსაც აბრალებდით, რომ თუ ქონდათ, არ ვიცი, მე ბევრისთვის კიდევ ვიმეორებ, მიუღებელი იყო ეს თქვენი განცხადება, რომ საკუთარი მოსახლეობა დაბომბა, საკუთარი ბავშვები დახოცა, როგორ ახერხებთ მათთან ერთად, თქვენ ამბობდით ამას, რომ საკუთარი მოსახლეობა დაბომბაო, როგორ ახერხებთ მათთან ერთად ერთმაგიდასთან ჯდომას და როგორ ახერხებთ მათთან ერთად ხელისუფლების შეცვლას? თქვენ ამის განცხადებების გამო ქართული ოცნებასაც კი გაუჭირდა თქვენი გაყვანა პრეზიდენტად. მოგეხსენებათ, რომ თქვენი ბილბორდები ჩამოხსნეს და ბიძინა ივანიშვილის ბილბორდები იყო დაკიდებული და ბიძინა ივანიშვილი ურეკავდა, რომ ხმამოეცათ თქვენთვის. გიქნით თუ არა ეს უხერხულობას და იქნებ განმარტება გააკეთოთ, დავიწყეთ თუ არა ჩვენ ომი? ჯერთი ის ნათქვამი, რაც თქვენ წაიკითხეთ, არ ნიშნავს, რომ ჩვენ დავიწყეთ ომი. ან ისტორია უნდა იცოდეთ, ან გეოგრაფია. გეოგრაფია იმას ნიშნავს, რომ ვინც გადალახავს საერთაშორისო საზღვარს, ის არის ის, ვინც იწყებს ომს. აქ იყო ლაპარაკი სხვა რამეზე, შიდა პოლიტიკაზე, იმ დანაშაულზე, რომაც შეიძლება ჩაიდინა, მაგრამ ამაზე ოცნებამ არ დაიწყო არანაირი გამოძიება, სულ სხვა რამეზე წაიწყო, პიჯაკებზე და სხვა რაღაცებზე. თუ რა მოხდა კოდორის ხეობაში, რა მოხდა ხინვალში, მაგრამ ის, რომ რუსეთმა დაიწყო აგრესია საქართველოზე მაშინ, როგორც დაიწყო უკრაინაზე, ეს ორი სხვადასხვა რამე არის. ერთი ეხება გეოგრაფიას, მეორე ეხება ისტორიას. და ეს არის ის, რაც ყველამ უნდა იცოდეს, ყველამ უნდა გაიგოს და არ უნდა აღრიოთ ცნებები და პრინციპები. პრინციპი არის ის, რომ რაც ჩვენ ვიცით თანამედროვე ისტორიის, მტერი არის რუსეთი, რაც თქვენმა ოცნებამ როგორ შანს დაივიწყა. ქალბატონო სალომე, ჰააგაში მათში რატო ქონდა რუსეთს ეს თქვენი ნათქვამები წარმოგენილი? ევრონიუსი. მადლობა. ევრონიუს თხოვ მიკროფონთან. მოგესალმებით, ნუკა კეკელია. ხალბატონ პრეზიდენტო, ჩემი კითხვა ეხება საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებს.
ევროკავშირის ევროპელმა ლიდერებმა, ევროპელმა დიპლომატებმა არაერთხელ განაცხადეს, რომ საქართველოს გაწევრების პროცესში შეჩერებულია ევროკავშირში. მე მინდა კითხოთ თქვენი აზრით, რა პირობებში და როდის არის ამ პროცესის განახლება შესაძლებელი? ეს არის მთელი ჩვენი დღევანდელი და ჩვენი საზოგადოების ამოცანა. ეს არის სრულიად დამოკიდებული არჩევნებზე. ყველა გველოდება, ყველაფერი არის შეჩერებული და არა გაჩერებული და არა სამუდამოდ გაყინული ან გადახედული. ეს შეჩერება არის შეჩერება არჩევნებამდე, რომ ყველამ დაინახოს სად არის საქართველოს მოსახლეობის ნება. ნების გამოხატვის შემდეგ ყველაფრის აღდგენა შესაძლებელი იქნება, თუ კი ეს ნება გამოიხატება იმ ქარტიაში, რომელსაც ხელი მოაწერეს პრაქტიკულად ყველა პოლიტიკური პარტიებმა, და ეს პარტიები იღებენ ამ ხრივ ვალდებულებას პარლამენტში, ვინც შევა და როგორც შევა, იმ ძალით რაც შევა, რომ შეასრულონ ეს ქარტია, მიიღონ ის კანონმდებლობა, გაუქმონ ის ანტიევროპული კანონმდებლობები, რაც მიღებული იქნა ბოლო პერიოდში, სიმბოლურად ყველაზე მნიშვნელოვანი რუსული კანონი, და ამითი დაუდასტურონ ჩვენ პარტნიორებს, რომ ჩვენ გვაქვს პოლიტიკური ნება, რომ დაუბრუნდეთ ევროპის გზას. მე ვიძლევი პირობას, რომ ამ ქარტიის შესრულების თანავე და როგორც კი დაიწყება ამ ქარტიის შესრულება, ვიქნები და ვივლი იმ ევროპაში, რასაც მიგზალავდნენ და ვეღარ ამიგზალავს ვერავინ, იმისთვის, რომ დავიცვა საქართველოს პოზიციები, რომ ჩვენ ვართ ღირსი, რომ აღვიდგინონ ყველა ის პირობები, რაც არსებობდა აქამდე, და დაუბრუნდეთ იმ გზას ისე, რომ დიდად არ დავაგვიანოთ და არ ვიყოთ ჩამორჩენილი არც ჩვენ უკრაინელ და მოლდოველ პარტნიორების მიმართ, არც სხვების მიმართ. ჩვენ ვართ ევროპული ქვეყანა, ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი გზა გავრილი მანამდის, რომელიც გვაძლევს მართლაც იმის უფლებას, რომ ქონდეს პრეტენზია, რომ დაუბრუნდეთ იმ გზას და დაუბრუნდეთ აჩქარებულ ტემპით იმ გზას, რომელიც არის ჩვენი. ჩვენ ამ მრჩეველზე არის ეს დამოკიდებული. თავარი არხი. ტელეკომპანია მთავარი არხი თეადეშვილი, მოგესალმებით ქალბატონი პრეზიდენტო. მე მინდა ვისაუბროთ ქართულ ქარტიაზე, რომელიც ახსენეთ უკვე თქვენ. ვფიქრობ, რომ ჩვენი აქ მოწვევის მიზანიც ერთ-ერთი არის ქართული ქარტიის გააქტიურება. ქართული ქარტიის მიხედვით არასრული სამი თვეა დარჩენილი საპარლამენტო არჩევნებამდე და ოპოზიცია გაცილებით უფრო კონსოლიდირებული უნდა იყოს უკვე. უნდა ვხედავდეთ მათ შორის კონსულტაციებს თქვენთან. არის თუ არა ეს პროცესი თუნდაც კულისებში და ვინ შეათანხმებს, ვისთან შეთანხმდება მაგალითად პრემიერ-მინისტრის კანდიდატურა? ვინ წარადგენს პრემიერ-მინისტრს? როგორი უნდა იყოს თქვენი აზრით საქართველოს მომავალი პრემიერ-მინისტრი და გაქვთ თუ არა მოლაპარაკებები ამ საკითხზე საქართველოს ოპოზიციის იმ ნაწილთან, რომელიც ყოველ შემთხვევაში აწერს ხელს ქართულ ქარტიას? და დამაზუსტებელ კითხვაც დავტოვებ, ხომ არ იქნება ეს კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი, როდის ვიხილავთ საქართველოს პრეზიდენტს პარტიულ პოლიტიკაში? მადლობა. მე ვიტყოდი, რომ ვარ პოლიტიკაში, ამაზე მეტად პოლიტიკაში არ ვიცი რა უნდა იყოს. პოლიტიკა არნიშნავს, და ეს ხშირად გვავიწყდება, არნიშნავს პირად ამბიციებს, მაინდამაინც, რომ შენ რაღაცა ადგილი გინდა, რომ შენთვის, და პოლიტიკა არის რა გინდა ქვეყნისთვის და რა გინდა. ამიტომ დავაზუსტა პარტიული პოლიტიკა, თორემ პოლიტიკაში რო ხართ, ამისთვის დიდი მადლობა და იმ პოზიციაში. პარტიულ პოლიტიკაშიც ვიღავი წარსულში და არ არის ჩემთვის ეს აუცილებლობა, რომ ვიყო პარტიულ პოლიტიკაში. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიზანი ქვეყნისთვის, წდება მისი ბედი და აქ მე მგონი ყველა, არამხოლოდ პრეზიდენტმა, ყველამ უნდა დავთმოთ პირადი პოლიტიკური ამბიციები. არ არის იმის დრო, რომ დავიწყოთ იმაზე დავა, და მე არაერთხელ მაქვს ნათქვამი ბევრისთვის მათ შორის, რომ არც ერთი არ იქნება პრემიერი, ვინც დღეს ფიქრობს, რომ იქნება პრემიერი. იმიტომ რომ რეალურად და ყველამ ვიცით ესა გარედან, მათი შეთანხმება ამ პოლიტიკური არსებული პარტიების, და ეს მათზე თუდად არს ალაპარაკობს, არის მრავალფეროვნება, მაგრამ მათი შეთანხმება რომელიმე პრემიერზე, პოლიტიკოსზე, მე მგონი, რომ ძალიან რთული იქნება თუ არა შეუძლებელი. ამიტომ მე გამოვედი სხვა გეგმით,
რომ ჩვენ ეს ყველაფერი გადავდოთ, მართლაც გადავდოთ, პირადი ამბიციები, პარტიული ამბიციები, კონცენტრაცია მოხდეს ქარტიაზე, ქარტიის შესრულებაზე, ეს იყოს პარტიების ერთადერთი პროგრამა. მე შეიძლება გზადაგზა პარლამენტში რო იქნებიან თვითონ ახალი ინიციატივებით წარმოადგენონ, მაგრამ დღეს თუ ჩვენ გვინდა რომ დროში და დროულად მივაღწიოთ მიზანს ევროკავშირში დაბრუნებისა, არა გვაქვს იმის დრო რომ რაღაცა სხვა რაღაცაზე გავიფანტოთ და დავიწყოთ სხვა რამის მომზადება. ასე რომ ეს უნდა იყოს მთავარი, ხალხს უნდა ნდობა გაუჩნდეს. ხალხის ნდობა დღეს სამწუხაროდ ეს ჩვენი წარსულის პრობლემა არის, ნდობა არ არსებობს ზოგადად და ეს არ არის მხოლოდ ქართული სენი დღევანდელ დღეს. პოლიტიკური პარტიების მიმართ არის ყველგან მთელ მსოფლიოში რაღაცა ისეთი უნდობლობა რო არ დავარქვათ, მაგრამ ორმაგი განწყობილება. ამიტომ საჭირო არის რომ ეს ნდობა ჩვენ თუ უნდა გაიმარჯოს ევროპულ ხაზმა, ევროპულ ქარტიამ და ევროპულ დიდ ქოლგამ, საჭირო არის ნდობა ყველა ამ მრჩეველის. ეს ნდობა გაჩნდება თუ დაინახავენ სწორედ მთავრობაში არაპოლიტიკურ სახეებს, ახალ სახეებს, რასაც ქვია ექსპერტთა მთავრობა, ტექნიკური მთავრობა, რაც ჩვენ გამოცდილი არა გვაქვს, მაგრამ ძალიან ბევრ ქვეყანაში, ევროპის ქვეყანაში, როცა ღრმა კრიზისი არის, ეს არის ის გამოსავალი, რასაც პოულობენ, რომ ცოტა ხნით ამ მთავრობამ გადალახოს ეს კრიზისი, შექმნას ერთგვარი კონსენსუსი, რომელიც სხვანაირად ძნელად მოსაპოვებელი არის. ეს ჩვენ შეგვიძლია. ჩვენ ვნახეთ ჩვენი კონსენსუსის მომენტები, როცა გამოგვიცხადეს კანდიდატის სტატუსი, როცა გავიმარჯვეთ და შევედით ევროპულ თამაშებში ფეხბურთით. ეს არ არის სპორტი და რაღაც, ეს არის გამოხატულება იმისი, რომ ქვეყანაში არის ერთიანობის მუხტი, არის რაღაცა მიზნისკენ გაერთიანების მუხტი. ეს უნდა შევინარჩუნოთ და ახალი ნდობა გავაჩინოთ. ეს ახალი ნდობა დამოკიდებული არის იმაზე, რასაც მე ვპირდები ქარტიასთან ერთად და რასაც მოვაწერეთ ხელი, რომ აქ არავინ არ ჩაებღაუჭება ადგილებს და სავარძლებს. ეს ყველაფერი არის ერთი წლით უნდა შევასრულოთ ყველაფერი, პარლამენტმა უნდა შეძლოს და უნდა ვთქვა ისიც, რომ ეს ქარტია არის შედგენილი პირველ რიგში პარტიებისგან. მე კი არ გამომიგონია რა უნდა გაკეთებული იყო. ჩვენი ამოცანა იყო და დავალება ხალხის მიერ, რომ რა უნდა გავაკეთოთ, რომ დაუბრუნდეთ ამ მოკლე ვადაში ევროპის გზას. და მე ვთხოვე ამ პარტიებს, რომ თქვენ მითხარით, რომელი კანონების მიღების საშუალება გვექნება. და ეს ქარტია არის შედგენილი ამ შეჯამებულ შემოთავაზებებით, რაც მერე დაუბრუნე პარტიებს. და ვუთხარი, ეს არის ის, რაზედაც თანახმა ხართ. და მათი ხელმოწერა ნიშნავს, რომ თანახმა არიან ამაზე. არა მხოლოდ თანახმა, ვალდებულება აქვს აღებული და ვინც არ შეასრულებს, ჩემთან ექნება საქმე და რაც მთავარია, ჩემზე ბევრად მეტად საქართველოს მოსახლეობასთან, იმიტომ რომ პირობა დადებული არის არა ჩემ წინაშე, არამედ საქართველოს მოსახლეობის წინაშე. ტელეკომპანია პალიტრა. მოგესალმებით, მე რა პაპაშვილი, მე დღეს წარმოადგენ ტელეკომპანია პალიტრა ნიუს და რადიო პალიტრას. ჩემი კითხვაც ეხება ქართულ ქარტიას, მათ შორის ამ სივრცეში წარმოდგენილი არის ქართული ქარტია, რომელსაც თითქმის ყველა ოპოზიციურმა პარტიამ მოაწერა ხელი. ქალბატონ სალომე, ჩვენ გვინახავს წინა საარჩევნო და არაერთხელ ოპოზიციური პარტიების მიერ დადებული პირობა, შეთანხმება, რომელიც არჩევნების შემდეგ როგორც წესი ხშირად არ სრულდება ხოლმე. სწორედ ამიტომ მინდა კითხოთ, ამ ჯერად მაინც ვინ იქნება გარანტი იმისა, რომ არჩევნების შემდეგ ყველა პირობა შესრულდება, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც არჩევნების შემდეგ მალევე თქვენი საპრეზიდენტო ვადა იწურება. უკვე ყოფილი პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი იქნება გარანტი? მადლობა. გეტყვით, მე ვიქნები ყოფილი თუ არ ვიქნები ყოფილი, ეს მერე გადაწყდება, ერთ დროულად გადაწყდება, არ ვიცი. არა აქვს დიდი მნიშვნელობა, იმიტომ მაინც ვიქნები გარანტი და რაც მთავარია, როგორც ახლა ვთქვი, ჩემზე მეტად გარანტი იქნება საქართველოს მოსახლეობა. რატომ? სწორედ იმიტომ, რომ ჩაწერილი არის ერთწლიანი ვადა და ჩაწერილი არის ის, რომ საარჩევნო გარემო უნდა განთავისუფლეს, აღარ უნდა ვიყოთ სწორედ ამ მდგომარეობაში, სადაც ვართ უკვე რამდენი წელია თუ არა წლეული.
ხალხები და საქართველოს მოსახლეობა იტყვის, ვინ შეასრულა ეს დათქმა და ეს ვალდებულებები და ვინ არ შეასრულა. მე არ გამომრიცხავ რომ მოსახლეობაში და მე ვიქნები გარანტი იმ ხრივ რომ მე ვიტყვი რომ აი ეს არასრულებს ამ მომენტში. ამან გადაუხვი ამ გზას. და მე არჩევნებში მოსახლეობა იტყვის ვინ უნდა ნამდვილად გრძელვადიანად უკვე რომელ პოლიტიკურ პარტიას ენდობა თუ არ ენდობა. ეს არის ნდობის აღდგენის მომენტი. თუ ვინმე პოლიტიკა ესმის, ასეთი შანსი არ ეძლევათ პოლიტიკურ პარტიებს. რომ კონდეთ ისეთი მომენტი, როცა შეუძლიათ მართლა შეასრულონ ხალხის დაკვეთა და დაუბრუნდნენ ხალხს თავიანთი მანდატით, ეს არის დემოკრატია პირველ რიგში, დაუბრუნონ ეს მანდატი და თქვან რომ მე შეგისრულე აწი ეხლა მე გთავაზობ ნამდვილ პროგრამას, რომელიც დღეს არავის არ აქვს, ხო ვიცით. ნამდვილ პროგრამას, ჩემ ნამდვილ მიმართულებას, იდეოლოგიას და აწი მე მომეცი ხმა და ეს იქნება ნამდვილი ამსახველი იმისი თუ რას ფიქრობს რა უნდა საზოგადოებას. დღეს არავინ არ ჩათვალოს ამ არჩევნებში, რომ ვინმე ღებულობს პირადად ხალხის მანდატს. ამ არჩევნებში იქნება კარტია მიიღებს და ევროპა მიიღებს ხალხის მანდატს. პარტიები არიან იმისთვის, რომ გემოვნება იყოს გამოხატული და ყოველას კონდეს საშუალება, რომ თავისი გემოვნება მაინც გამოხატოს, იმიტომ ვიღაცისთვის ვიღაცა მიუღებელია სხვისთვის მეორე და არ არის საჭირო, რომ ხმები დაიკარგოს. ეს არის ამის დანიშნულება. ერთიანი ქოლგა, ერთიანი ნება, ერთიანი მიზანი და მრავალფეროვანება პარტიულად. ტელეკომპანია პირველი. ტელეკომპანია პირველი, ანა წერეთელი, მოგესალმებით ბატონო პრეზიდენტო. ამ სივრცეში გამოტანილი ბანერი ქართული ქარტიის მიუთითებს ამ შეხვედრის მიზანზე და თქვენ სურვილზე, რომ უფრო მეტად გააქტიურდეს ეს საკითხი. ჩემი კითხვა ეხება სწორედ ქარტიის თემას. მე მინდა კითხოთ, მაგრამ დავიწყოთ იმ კონფიგურაციით, რომელიც ოპოზიციამ საზოგადოებას შესთავაზა. აი, რას ფიქრობთ თქვენ, ის კონფიგურაცია, ეს ოთხი ცენტრი ხა, რომელზეც ვლაპარაკობთ, თუ მეტი იქნება ვნახოთ, ეს არის თუ არა ფორმულა, რომელიც ქართულ ოცნებას გაიყვანს ხელისუფლებიდან და საქმეს მიიყვანს ქართული ქარტიის შესრულების დაწყებამდე. და თქვენს პირად რეიტინგზეც მინდა კითხოთ, თქვენი მოწონების რეიტინგი საკმაოდ მაღალია, ფიქრობთ თუ არა რომ რომელიმე ცენტრს მოახმაროთ ან გაუნაწილოთ ეს მოწონების რეიტინგი, რომელიც საკმაოდ მაღალია, ან ფიქრობთ თუ არა რომ თქვენ პირადად უნდა იმუშაოთ აი ამ ცენტრების გამსხვილებაზე. აქვე პრემიერობის კანდიდატზეც მინდა ვისარგებლო, რადგან გვაქვს ეს შესაძლებლობა, ეს ერთიანი კანდიდატი უნდა იყოს, აი თუ შეგიძლიათ ამაზე უფრო მეტი რო გითხრათ, რადგან ქარტიის მიხედვით სწორედ თქვენთან იქნება ამ საკითხზე კონსულტაცია და ივანიშვილზე მინდა ვისარგებლო და კითხოთ. სამი კითხვა უკვე. ბოდიშს ვიხდი, უბრალოდ არის შესაძლებლობა და ამიტომ ბოდიშს ვიხდი. ბიძინა ივანიშვილზე მაქვს კითხვა, რადგან თქვენ თქვით რომ ქარტიაზე კონსულტაციის დასაწყისში თქვენ მიმართეთ ივანიშვილს, მაგრამ მისგან არ იყო პასუხი. ამის შემდეგ თუ ქონდათ ასევე მცდელობა და თვით თუ არა საჭიროთ რომ კიდევ კონდეთ კომუნიკაცია ბიძინა ივანიშვილთან. დიდი მადლობა. მართლაც სამი კითხვა არის, მაგრამ მაინც უპასუხებ. მაგრამ ხმებმა ნუ დაიწყეთ, მერე მაგალითი არ გახდეს ხმებისთვის. პირველი კითხვა, ეხლა ამიტომ არ მიყვარს, იმიტომ რომ მერე მავიწყდება. პირველი კითხვა იყო ქარტიაზე, პრემიერზე, არა, გამსხვილებაზე. მე ვფიქრობ, რომ გამსხვილებაზე უფრო მნიშვნელოვანი დღეს არის ის, რომ არც ერთი ხმა არ დაიკარგოს და ის პარტიები, რომელსაც არა აქვთ გარანტია რომ მიიღონ 5% და არ გახდნენ რეალურად ოცნების გამსხვილების საშუალება, ანუ ანტიევროპული პარტიის, ამიტომ გავანცხავებ მე ოცნებას, ამათმა არ დაკარგონ ხმები. და ის რაც ხდება დღეს, მე მგონი აქეთკენ მიდის, ამიტომ მე მივესალმები ამ რაღაც გამსხვილებებს, რაც არსებობს დღემდე. ჩემი საქმე არ არის, რომ მე მათ ვურჩიო ვინ ვისთან და როგორ. ჩემი საქმე არის, რომ ვუთხრა ყველას, რომ ყველა მივიდეს არჩევნებზე, არც ერთი ხმა არ დაიკარგოს გარეთ და არც ერთი ხმა არ დაიკარგოს შიგნით. იმ ხრივ, რომ ყველამ ყველას უნდა დაეხმაროს ხმების დაცვაში და ყველამ ყველას უნდა დაეხმაროს იმაში, რომ პატარა პარტიები მიიღონ და არ იყოს ის რისკი, რომ 5% და ეს ქვემოთ ვინც იქნება, ეს ხმები გადანაცვლდეს ოცნებაში. ეს არის მთავარი მიზანი. დანარჩენი ამ ქოლგის ქვეშ
იქნება ეს სამი პარტია თუ ოთხი პარტია, ქოლგის ქვეშ ვამბობ და არა ოცნება, რომელიც დარჩა ქოლგის გარეთ და დარჩა ქოლგის გარეთ არამხოლოდ იმიტომ, რომ არ მოაწერეს ხელი კიდევ ერთი პარტია, რომელმაც ჯერ არ მოაწერა, მაგრამ ესენი არამხოლოდ იმიტომ, რომ არ მოაწერეს ხელი, იმიტომ რომ მთელი მათი ქმედებები არის ანტიევროპული. მე მინდოდა მხოლოდ ამისი კიდევ ერთხელ გასინჯვა, როცა დავიბარე და ვთხოვე, რომ მოსულიყვნენ და მოესმინათ ამ ქარტის საწყის ეტაპზე, მაგრამ ძალიან კარგად ვიცოდი რა იქნებოდა შედეგი და კიდევაც დადგა ეს შედეგი. რაც ეხება პრემიერს, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მე არ მჯერა, რომ ამ პარტიების შორის მრავალფეროვნება, რადგანაც არსებობს და მრავალ ამბიციებიც ასევე არსებობს, არ მჯერა, რომ შეიძლებოდეს ერთ პრემიერზე შეთანხმება, რომელიც იქნება პოლიტიკური ფიგურა, იმიტომ რომ ყველას აქვს თავისი ამბიციები და თავისი შეხედულება სხვებზე. სამაგიეროდ მე დარწმუნებული ვარ, რომ შეიძლება შეთანხმება ერთ ტექნიკურ მთავრობაზე, რომელიც იქნება შეზღუდული მანდატით, როგორც არის შეზღუდული მანდატით პარლამენტი, რომელსაც ექნება ვალდებულებათ, რომ შეასრულოს ქარტია, ასევე მთავრობას ექნება შეზღუდული მანდატი, რომ ყველაფერი გააკეთოს, რომ საქართველო დააბრუნოს იმ გზაზე, ანუ აღადგინოს ურთიერთობები ჩვენ პარტნიორებთან, აღადგინოს პროგრამა სავალუტო ფონდთან, აღადგინოს დამოუკიდებლობა ეროვნული ბანკის, ანუ ყველაფერი ის, რაც მთავრობას შეუძლია და ჩვეულებრივი საქმეების განმართვა, ეს იქნება მისი როლი და მისი ფუნქცია ამ პერიოდში, ამ ერთწლიან პერიოდში და მეტი არაფერი. აქ არ იქნება ლაპარაკი და ყველამ ეს უნდა გაიგოს. Ну равин ну დაკპირდებათ, რომ იქნება რაღაცა სასწაული განათლების რეფორმა, სასწაული ჯანდაცვის რეფორმა, ამისი არც დრო, არც საშუალება არ ექნება ამ შეზღუდულ მანდატიან თავრობა და პარლამენტს. იმ საქმეს, ამ საქმეს თუ გავაკეთებთ, ეს იქნება უკვე უზარმაზარი საქმე და იმ ახალ ეტაპზე ჩვენი ურთიერთობების ევროკავშირთან, როცა მივიღებთ ასევე ამერიკისგან მეგობრული აქტის მართლა მეგობრულ ნაწილს და იმ პოზიტივს, რაც დაპირებული არის ამ დოკუმენტში, ძალიან ბევრი რამე წინ წაიწევა და მაშინ დადგება დრო სერიოზული ძირეული, ვიტყოდი, რეფორმების იმ საზოგადოების, რომელიც დღემდე კოჭლობს ამ კუთხით. ეს იქნება განათლება, ჯანდაცვა, კულტურაზე არაფერს აღარ ვიტყვი, იმიტომ ეს უკვე კოჭლობა აღარ არის. და ივანიშვილი, ეხლა ივანიშვილზე გეტყვით, ჯერთი არა, არანაირი არც პასუხი, არც რამე პოზიცია. მთავარი ეს არ არის, რომ მე არ მიპასუხა, მთავარი ის არის, რომ ბატონმა ივანიშვილმა თავის საზოგადოებას არაფერზე არ უპასუხა, არაფერი არ უთხრა, არაფერი არ ახსნა თუ რატომ უცებ გადაუხვიეთ, გადაახვევინა იმ თავრობას, რომელიც ვიცით, რომ არის მხოლოდ და მხოლოდ შემსრულებელი, გადაახვევინა ჩვენ კურსიდან, ასეთი ზიანი მიაყენა ქვეყანას, იზოლაციაში ჩააყენა ქვეყანა, ეს ქვეყანა დაასუსტა. კიდევ ერთხელ, გაერთიანებული ქვეყანა, სტატუსის მიღების დღეები ხო არავის გვავიწყდება, თუ რა სიხარული იყო, რა ბედნიერება ხალხში და ყველა ყველას რომ ულოცავდა. ეს ყველაფერი გათელა იმისთვის, რომ რაღაცა უაზრო და არასაჭირო კანონი შემოეტანა. რატომ, ვინმეს უთხრა? ჩვენ ვიცით მისგან მხოლოდ ორი დიდი სიტყვა, რომელიც ალბათ მისი დაწერილიც არ არის, ორი დიდი სიტყვა, რომელიც არის მტრულად განწყობილი ჯერ ერთი ჩვენი პარტნიორების მიმართ და მეორეც ერთი საზოგადოების მიმართ. საზოგადოებას პირდება რევანშს, პირდება რეპრესიებს. რა სტილი არის ადამიანისგან, რომელიც ან გარეთ არის, ან შიგნით არის, მაგრამ ვერავინ ვერ გავიგეთ რეალურად სად არის, რა უნდა, რატომ უნდა და რას უკეთებს ამ ქვეყანას. მე მზათა ვარ და ვიწვევ დებატში, თუ მე პირადად არ შემხვდება, დებატში მოვიდეს, რადგან თვლის თავის თავს და ითვლება, რომ ის არის მთავარი მართველი, სახელმწიფოს პირველი პირი მე ვარ და მაშინ დებატში
გავარჩიოთ რაღაცები და მე ვკითხავ, არა ჩემი მხრიდან, მე არაფერი აღარ მაინტერესებს, ფაქტებს უყურებ და ვხედავ საითკენ მიდის ქვეყანა. მაგრამ საზოგადოებისთვის ვალდებული არის, რომ ახსნას ზოგიერთი პოზიცია. რატომ ორჯერ გაუშვა პრემიერი, რომელიც კორუპირებული იყო და ვიცით, რომ კორუფციის გამო ნაწილობრივ, მაგრამ მე აბრუნებს, მე კიდევ ახალ თანამდებობაზე სვამს. მე იბარებს და ნიშნავს ყველაზე არაპოპულარულ ადამიანს, როგორც პრემიერს. ესე იგი, რას ერჩის ამ ქვეყანას? ხომ უნდა გვითხრას არჩევნებამდე მაინც? ასე რომ ერთი კარგი დებატი, მე მგონი, გველოდება. ტელეკომპანია ფორმულა. გამარჯობა, ლუკა ხაჩიძე, ტელეკომპანია ფორმულა. ქალბატონო პრეზიდენტო, ალბათ იცნობთ Edison Research-ის ბოლო კვლევას, სადაც თქვენ ხართ პირველ ადგილზე პოლიტიკოსთა რეიტინგში, მეგრესტებული სიმპათია მოწონების რეიტინგში. ეს კარგი ამბავი თქვენთვის, მაგრამ ამავე გამოკითხვაში არის მონაცემი, რომელიც წესით არ უნდა იყოს კარგი ამბავი თქვენთვის, გულისხმობ ქართული ქარტეის მიმართ საზოგადოების ცნობადობას, ასე ვთქვათ, რომ მოქალაქეებმა არ იციან რა არის ქართული ქარტია. ან არ საუბრობენ ამ საკითხზე. აი, რას ხედავთ თქვენ ამის მიზეზად, თუ უყურებთ ამ საკითხს, მათ შორის თვითკრიტიკულად, რა დააკელით თქვათ პროცესს, პარტიების პასუხისმგებლობაზე რას გვეტყვით და ზოგადად როგორ უნდა გააქტიურდეს ეს საკითხი, თუ მსჯელობთ ამაზე, აი სტროფებს მიღმა რა იგულისხმება, რა რეფორმები უნდა გატარდეს, როდის აპირებთ ამაზე მსჯელობას და ასევე, როდესაც თქვენ საუბრობდით ქართულ ქარტიაზე, ქონდათ საინტერესო ამბიციური გეგმა, რომ ისაგეღოთ ბრიუსელში, როდის აპირებთ, რაიმე სიახლე თუ არის ამ ნაწილში? მადლობა. დიახ, ქართული ქარტია ძალიან მარტივი არის ერთი რამ, რომ ეს არის სამოქმედო გეგმა იმისთვის, რომ მივიდეთ ხელახლა ევროკავშირის კარებთან, რომ გაგვიხსნან მოლაპარაკებები. ეს არის ის, რაც საზოგადოებამ ზოგადად უნდა იცოდეს. მეორე, თუ უფრო დეტალებში შევალთ, უნდა იცოდეს, რომ ეს ნიშნავს გაუქმება ყველა იმ კანონების და პირველ რიგში რუსული კანონის, იმ თავითვე პირველივე სხდომაზე პარლამენტის, ყველა იმ კანონების, რომელსაც დავადები ვეტო, და დავადები ვეტო მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ეს ეწინააღმდეგებოდა ჩვენ ევროპულ ინტეგრაციას. ეს იყო ერთადერთი ნიშანი, რითაც მე ვადებდი ვეტოს იმისთვის, რომ ნათელი ყოფილიყო სწორედ საზოგადოებისთვის პირველივე დღიდან. ეს არის მთავარი. მეორე არის ამნისტია ყველა იმ ადამიანებისთვის, ვინც მონაწილეობდნენ ამ პროტესტში, მარტის პროტესტში და შემდგომ, რომელიც ან დაჯარიმდნენ, ან კიდევ დააპატიმრეს და ასე შემდეგ. ეს ადამიანები ყველანი უნდა განთავისუფლდნენ ყველანაირად. და მესამე არის ის მთავარი საკითხები, რომელიც იდო ყველა ევროკავშირის რეკომენდაციებში და რომელიც ეხება ერთის მხრივ სასამართლო სისტემას და კლანს, და მინდა გაგახსენოთ უფრო სწორედ, რომ კლანი ასე უტიფრად არასოდეს არ მოქცეულა, როგორც მოიქცა ეხლა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს კანდიდატურის წარდგენაზე, სადაც პრაქტიკულად კლანმა მიიღო გადაწყვეტილება, სანამ ხელისუფლება მიიღებდა. ალბათ ხელისუფლება მიყვებოდა, მაგრამ კლანის აკრძალვა იყო, რომ არა ვეტინგს, არა რამე გადახედვას იმ მოსამართლეების, რომელიც არსებობენ სისტემაში. ანუ თავიანთ თავის დაცვა და ამისი, მე ვიტყოდი, ბრძანება მისცეს ხელისუფლებას. ეს არის დღეს უკვე ხელისუფლება, რომელიც არის კლანის მძევალი. არამხოლოდ კლანთან ერთად შეხმათკმილებული, არამედ მათი მძევალი. და ეს არის ძალიან საშიში ქვეყნისთვის და ამიტომ დროზე უნდა შეიცვალოს ეს კლანი. ამისი მეთოდი არის ჩაწერილი ქარტიაში, ეს არის ვეტინგი, ეს არის გადასინჯვა ყველა მთავარი თანამდებობების და ახალი მოსამართლეების. ეს უნდა გაკეთდეს უმოკლეს ვადაში, უნდა დაიწყოს ეს პროცესი. ეს იქნება უკვე ნიშანი იმისი პოლიტიკური ნების, რაც არსებობს ქვეყანაში და რაც არსებობს არჩეულ პოლიტიკურ პარტიებში, ევროპულ პოლიტიკურ პარტიებში. ამ ქარტიაში ასევე არის სხვა ზომები, რომელიც ეხება დამოუკიდებელ ინსტიტუტებს, ეროვნულ ბანკს
მათ შორის რაც ეხება კორუფციას, რომელიც არის უდიდესი სენი, ყველა მიცის, აქაც დაუბრუნდები ბიძინა ივანიშვილის, მთელმა საზოგადოებამ იცის, რომ კორუფცია არის აწეული ისეთ ნიშნულზე, როგორიც არ გვინახავს. მიშას დროსაც არაუშავდა ბოლო პერიოდში ელიტურ კორუფციაზე, ყველა საუბრობდა უცხოეთში მაინც და ჩვენც აქ ვიცოდით და ვიცოდით რა წნეხი იყო ბიზნესზე. მაგრამ დღეს ეს არის გაათმაგებული და სხვათა შორის ძალიან საინტერესო არის, როგორ მიყვებიან კვალ და კვალ ყველა მიშას ავტორიტატულ რეჟიმის ნაბიჯებს. კარგ ნაბიჯებს რეფორმებზე, რაც იყო დასაწყისში, იმას არ მიყვებიან და ამ ნაწილს იცოცხლეთ. კარგად ასრულებენ და გადააჭარბეს კიდევაც. ასე რომ ესეც არის ჩადებული ქარტიაში კორუფცია და არის ჩადებული ბოლოს, რაც მთავარი არის, ეს ტექნიკური მთავრობა, ერთწლიანი პარლამენტი, ანუ არ მისაკუთრება ამ სავარძლების, რაც არის, მე მგონი, მთავარი დაკვეთა საზოგადოების დღევანდელ დღეს. ეხლა რა არ გაკეთდა, რატო არის ეს გასაგები არის. მე ჩემი მხრივ ვეცადე, მაგრამ არ დამიმთავრებია, ეხლა მხოლოდ იწყება ამ ქარტიის პოპულარიზაციისთვის მუშაობა, სხვათა შორის ზოგიერთი არასამთავრობო, უფრო სწორედ საზოგადოებრივი, არასამთავრობოებიც არ არიან, საზოგადოებრივი ახალი დაჯგუფებები მუშაობენ ამ კუთხით და მნიშვნელობლივი იყო, რომ ამ გამოკვლევაში მართალი არის, რომ ცოტა იცის ქარტიის შესახებ ძირეულად, მაგრამ ვინც იცის, 75% თუ არ ვწთები, ეთანხმება და მიესალმება. ასე რომ ეს ნიშნავს, რომ მუშაობას აზრი აქვს. ისიც მართალი არის, რომ პარტიებმა სხვა რამეზე გადაერთენ, მათ შორის იმაზე, რომ ვინ იქნება პრემიერი ან ვინ ვისთან, რაც მესმის და ამისთვის არ ეცალათ. ეხლა იწყება ნამდვილი კამპანია და ეს კამპანია, კიდევ ერთხელ ვიტყვი, არ შეიძლება იყოს სხვა რამეზე გარდა ამ ქარტიაზე, იმიტომ ეს არის მართლაც პრიორიტეტი. შეიძლება სხვა პარტიებმა კიდე სხვა რაღაცები დაამატონ, თუ ამისი დრო იქნება და ამის საშუალება, მაგრამ მთავარი მიზანი არ უნდა დაზიანდეს ამის გამო, ეს იქნება მთავარი ისა. და კი, მივიტან ბრიუსელში, მე შევხვდი ცოტა ხნის წინ აქ ოლიმპიურ თამაშებში წვიმის ქვეშ შარლ მიშელს და გავახსენე, რომ ვაპირებდი სწორედ ქარტიით ჩასვლა ბრიუსელში და ალბათ აგვისტოს ბოლოს თუ სექტემბრის დასაწყისში იქნება ეს საშუალება, თუმცა საქმე აქ არის გასაკეთებელი. მე მიმაჩნია, რომ საჭირო არის, რომ იქ არ დავკარგოთ რაღაცა ცნობადობას, ვიტყოდი, რომ მაინც ვიყოთ აქტუალური მუდმივად, მაგრამ დღეს ყველაფერი, რაც გასაკეთებელი არის, არის გასაკეთებელი აქ და შიგნით და არა გარეთ. სააგენტო ანადოლუ. დავით კაჭკაჭიშვილი, გმადლობთ ამშენ შესაძლებლობისთვის, ქალბატონო პრეზიდენტო. ჩემი კითხვა შეეხება ამ შემთხვევაში სამხრეთ კავკასიის რეგიონს და აქ მშვიდობის დამყარებას. და დავიწყებდი ასე, თქვენებად წავკითხავ. მას შემდეგ, რაც შეძლო აზერბაიჯანმა აღედგინა ტერიტორიული მთლიანობა, მიმდინარეობს აქტიური მუშაობა, რომ მოხდეს სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის სამშვიდობო შეთანხმების ხელმოწერა. ასევე საქართველომ, რა თქმა უნდა, არაერთხელ განაცხადა, რომ მზადაა მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანოს მუდმივი მშვიდობის და სტაბილურობის უზრუნველყოფაში ამ რეგიონში, რომლის მნიშვნელოვანი ნაწილი თავადაც არის. მეორე მხრივ ხედავთ ასევე ევროკავშირმა ცოტა ხნის წინ გამოუყო სომხეთის არმიას გარკვეული დაფინანსება. ასევე ევროკავშირის ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანა საფრანგეთიც აგრძელებს სომხეთზე იარაღის მიწოდებას. თქვენ როგორ ფიქრობთ, საფრანგეთის აქტიური საქმიანობა ამ საკითხში უარყოფითად ხომარი მოქმედებს სამხრეთ კავკასიის რეგიონში მუდმივი მშვიდობის დამყარების და შენარჩუნების პროცესზე? თქვენი აზრი გვაინტერესებს. ჩემი აზრი ხა სხვა ქვეყნის პოლიტიკაზე არ მექნება. ფაქტი არის, რომ როცა არსებობს კონფლიქტი, რომელიც საბოლოოდ არ არის ამოწურული ორი ქვეყნის შორის, სხვადასხვა გარე ქვეყნები იარაღით ამარაგებენ იმ თუ ამ
მხარეს კონფლიქტის, ასე რომ ეს არ არის მხოლოდ სომხეთის საკითხი, ეს არის ზოგადად იმისი, რომ ეს კონფლიქტი არ არის ჯერ ბოლომდე ამოწურული და ყველამ ვიცით კარგად, რომ საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს კონფლიქტი იყოს ამოწურული. ჩვენ არ ამგონია, რომ კონდეს, რაც არ უნდა განცხადებები გავაკეთოთ, რეალურად დიდი საშუალებები იმისი, რომ ჩვენ ვიყოთ ის პარტნიორი, რომელიც შეძლებს მათ საბოლოოდ შერიგებას ან ამ მოლაპარაკებებში დიწვლილის შეტანას, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ ის პლატფორმა და ის ადგილი, სადაც ესენი შეხვდებიან და მე ამ დიდი ხნის წინ სწორედ ეს შეთავაზება გავაკეთე საჯაროდ და ეს როლი არის საქართველოს როლი მუდმივად ამ რეგიონში და შეძლო საქართველომ, რომ იყოს ამ ორი ქვეყნის შორის არა რომელიმე მხარე, არამედ რამდენადაც შეეძლო გამაერთიანებელი და რაც კიდევ შეიძლება უფრო მნიშვნელოვანი არის, შეეძლო ის, რომ ჩვენი აქ მოქალაქეები, ქართული საქართველოს მოქალაქეები, რომელიც არიან წარმოშობით ან ერთი ქვეყნის ან მეორე ქვეყნის, აქ ცხოვრობენ მშვიდობიანად და ეს არის ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. ბლუმბერგი. გამარჯობა, ელენე ბედველი, ბლუმბერგი. საგარეო პოლიტიკაზე მექნება შეკითხვა, თუ შეიძლება, მაგრამ პატარა კომენტარი, რომ მაინც ფიქრობ, რომ საშინაო საკითხებში თქვენი აშკარა ფიგურირება, პოზიციონირება იმაში ძალიან დიდ სტიმულს მიცემდა ქართულ პოლიტიკას. ახალ კამპანიას. ფიგურირებ. არა, ნუ ცოტა უფრო აშკარა. ეხა საგარეო ესა, მაგ შეკითხვა. ალბათ არავისთვის არ არის სურპრიზი, რაც დღეშია, დღეს საქართველოს საგარეო იმიჯი. ამაში მხოლოდ არა მხოლოდ იგულისხმება აგენტების კანონი იქნება ეს LGBT anti-LGBT კანონი და ზოგადად ხო რა სამეგობროში გვიწევს ყოფნა დღეს იმ გამოსახედნა რაც იყო. თქვენ როგორც დიდი გამოცდილების მქონე თუნდაც საგარეო საქმეთა და ესეთი ქვეყნებიდან აი თუ ვთქვათ არჩევნების შემდგომ დაგვრჩა მაინც მოცემულობა ისეთი რომ მაინც ფიგურირებენ ესენი ხო რა შანსი გვაქვს გამოსწორო ფიგურირებს. არა, ნუ ხელისუფლება თუ დარჩა თქო, მე მაგას ვამბობ, ან რაღაცა ნაწილები. თუები არ არსებობს. არა, არა, ნუ არ ვიცი ხალხი, მე ვამბობ, რომ შეიძლება კოალიციური რაღაცა შექმნან, შეიძლება რაღაცა მოახერხონ. არა, კოალიციური. და არ იქნება, იქნება ტექნიკური მთავრობა. გასაგებია. და ტექნიკური მთავრობა პირველ რიგში და ეს საზოგადოება ალბათ კარგად უნდა გაიგოს, არის პირველი ნაბიჯი დეპოლარიზაციისკენ. იმიტომ ისეთი ადამიანები უნდა იყვნენ ამ ტექნიკურ მთავრობაში, რომლებიც არ იყვნენ ჩართული ამ პოლიტიკურ ნებათაღელვაში, ბრძოლებში და რაღაცა. იყვნენ ამ საზოგადოების აქტიური წევრები, მაგრამ არა პოლიტიკური კუთხით. და ეს თავისთავად ეს არ ნიშნავს, რომ ნეიტრალური არიან და არიციან რას ფიქრობენ, მაგრამ ეს ნიშნავს, რომ ცოტა უფრო დაბალი ტემპით და აი რა მოცემულობა იქნება საგარეო პოლიტიკაში, რომ ძალიან დაზიანებულია და აი როგორ ფიქრობთ, აი რამ შეიძლება რამე გამოიწვიოს, ანუ თუნდაც თქვენ რა დრო გაქვთ დარჩენილი, რამ შეიძლება რაღაცა შემოbrunება გამოიწვიოს, რომ იმიჯი ახლა რაღაც გამოსწორდეს, იმიტომ რომ ძალიან ერთადერთი არაფერი არ არსებობს ახლა არჩევნებამდე. რაც შეგვიძლია ხალხმა და ახალგაზრდებმა პირველ რიგში, მაგრამ თლიანად საზოგადოებამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ შენარჩუნებული ყოფილიყო პოზიტივი საქართველოს როგორც ქვეყანა და როგორც სახელმწიფოს მიმართ და გაიყო შეხედულება გარედან მთავრობის მიმართ და საქართველოს მიმართ. ამაზე მეტი მიღწევა ამ პირობებში შეუძლებელია. შემდეგი მიღწევა არის რომ რეალურად ქარტიას მისცეს ხმა საზოგადოებამ, პარტიები იძულებული იყვნენ რომ შეასრულონ და ჩვენმა პარტნიორებმა დაინახონ ის რასაც ითხოვდნენ დაჟინებით ამ მთავრობისგან, თუნდაც ყველაზე რთულ მომენტში გვაჩვენეთ პოლიტიკური ნება, გვაჩვენეთ რომ თქვენ აქითკენ მოდიხართ. შეიძლება რაღაცებს ვერ აკეთებთ, დღეს ვერ აკეთებთ, ჯერ არ აკეთებთ, მაგრამ გვაჩვენეთ რომ აქითკენ მოდიხართ. ეს უნდა ვაჩვენოთ ძალიან მალე, ძალიან სწრაფად, თუნდაც როგორც თქვი, იმითი რომ გავაუქმებთ ძალიან ჩქარა და სწრაფად ყველა იმ კანონებს, რომელსაც თვითონ ევროკავშირი და ჩვენი პარტნიორები
ეწინააღმდეგებოდნენ, ეს იქნება პირველი სიგნალი და მე მზათავარ, ჩემი კონტაქტები დამჭირდება არც არავის ნებართვა, არც არავის დაფინანსება იმისთვის, რომ ჩავიდე ყველა ამ ადამიანებთან, რომელსაც ვიცნობ და ვთქვა, რომ ეხლა დადგა ისევე საქართველოს დრო და ჩვენ თუ დავაყენეთ ხელახლა ეს დრო, პირობას გაძლევთ, რომ ყველაზე სწრაფად ჩვენ წავალთ სწორედ ამ ნაბიჯებით, სწორედ ამ მოლაპარაკებების გეგმაზე. გერმანიის პრესის სააგენტო. სამშვიდობისა, ქალბატონო პრეზიდენტო, მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ირაკლი აფსანძე, დოიჩე პრესე აგენტურა დეფია. ალბათ მეორე შეკითხვა შეარჩამთვლით, დაზუსტება მინდა უბრალოდ, რაც თქვენ აქამდე თქვით უკვე. ტექნიკურ მთავრობაზე შეთანხმება არსებობს ქართლის ხელმომწერებს შორის, შიდა პოლიტიკას რომ შეეხება? ჭიდაობენ ჯერ. ჯერ ჭიდაობენ. კონსტრუქციულად გამოსავალი არსებობს აქედან, ამ ჭიდაობიდან? თავარი გამოსავალი ის არის, რომ სხვა რამეზე ვერ შეთანხმდებიან. გასაგებია. კარგით, და ჩემ მთავარ შეკითხვა შეეხება ზელიმხან ხანგოშვილის რუსი მკვლელის გათავისუფლებას. მოგეხსენებათ, ის საქართველოს მოქალაქე იყო, რამდენიმე დამოუკიდებელ წყაროსთან არა გარდაცვლილია ზელიმხანი. რამდენიმე დამოუკიდებელ წყაროსთან გადამოწმებული ინფორმაციით ის ქართულ სპეცსამსახურებთანაც თანამშრომლობდა. მიუხედავად ამისა, ოფიციალური პირებიდან მისი მკვლელის გაცვლაზე აქამდე კომენტარი არავის გაუკეთებია. თუ შეიძლება შეაფასეთ ქართული სახელმწიფოს ასეთი მრავლისმეტყველი სიჩუმე? ეს, მე მგონი, ჯდება მთლიანად თავიანთ უმოქმედებაში ძალიან ბევრ მიმართულებით. და ესეც არის ძალიან ნიშანდობლივი, რომ ასეთ საკითხზე სწორედ მთავრობა აქ რეაგირებს, იმიტომ ეს არის რეაგირება, რომელიც უნდა მომხდარიყო არა საჯაროდ მაინდამაინც, მაგრამ იმ სხვადასხვა შესაძლებლობებით და კონტაქტებით, რაც არსებობს მთავრობების შორის და სხვადასხვა უწყებების შორის. უკაცრავად? ბევრი რამე შეიძლებოდა. ბევრი რამე, ყოველ შემთხვევაში ბევრი მცდელობა შეიძლებოდა. მე არ ვიცი, რას მივაღწევდით ან მიაღწევდა, მაგრამ მცდელობა შესაძლებელი იყო. ამერიკის ხმა. ამერიკის ხმა, ნინო დალაქშვილი. მადლობა ფორმატისთვის. ქალბატონო პრეზიდენტო, ჩვენი შეკითხვა შეეხება საგარეო ვექტორს, რომელიც ესეთი პრობლემატური არის და ესეთი რყევადი. თქვენ ბევრჯერ გაგიკეთებიათ განცხადება ამასთან დაკავშირებით, თუმცა ბოლო დროს უფრო და უფრო ხშირად ისმის განცხადებები მის თაობაზე, კრიტიკული განცხადებები დასავლეთიდან საქართველოს ვექტორთან მიმართებით, საქართველოს არჩევანთან მიმართებით. მე მინდა კითხოთ უშუალოდ ამერიკასთან დაკავშირებით. ბოლო დროს რაც გვესმის განცხადებები არის ძალიან ხმამაღალი, ძალიან პირდაპირი, ღია განცხადებები. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს განცხადებები რამდენად არის, რამდენად ითარგმნება სწორად საქართველოს ხელისუფლებისთვის და თქვენთვის როგორ ითარგმნება ეს განცხადებები, რას ნიშნავს ეს განცხადებები და უსაფრთხოებას რამდენად ეხება საქართველოს უსაფრთხოებას, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს ისტორია 100 წლის წინ, როდესაც ამერიკა არ იყო საქართველოს მხარდამჭერი, დამოუკიდებელი საქართველოს მხარდამჭერი, საბედისწეროდ გამვითარდა და რუსეთის ხახაში აღმოჩნდა საქართველო. თუ ხედავთ რაღაცნაირად მსგავსებას აი ამ ისტორიულ პარალელებთან? ისტორიული ასეთი პარალელები არ მიყვარს, იმიტომ რომ ისტორია არასოდეს მეორდება. მაგრამ გეტყვით, მე არ მიყვარს ამერიკის რეაგირება, ამერიკის განცხადებები, იმიტომ რომ სხვანაირად როგორ უნდა იყოს, როცა 30 წლის მანძილზე მეტიც შენეხმარები ყველანაირად ქვეყანას მის სახელმწიფოს მშენებლობაში, არამხოლოდ მატერიალურად, მაგრამ ყველა ძალისხმევით ეხმარები ქვეყანას, რომ დადგეს ფეხზე როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო, როგორც ეკონომიკურად მდგრადი სახელმწიფო და უცებ გაუგებრად და ახსნის გარეშე უცებ გეძახიან მტერს, გაბრალებენ რაღაცებს, შემოდის რაღაცა გაუგებარი და გაუგონარი კონსპირაციის თეორიები, რა ნაერად უნდა რეაგირებდეს ამერიკა.
ცხადი არის, რომ მათი ძალიან კაფიო და მკაცრი რეაგირება მოსალოდნელი იყო. მე არ ვიცი, ხელისუფლებას უკვირს, არ უკვირს, ალბათ არ უნდა უკვირდეს, იცოდა ალბათ თუნდაც ივანიშვილის 29 აპრილის სიტყვის შემდეგ, რომელიც აგვირგვინებს ყველა იმ ნაბიჯებს, რაც მანამდე იყო მიღებული, მაგრამ რომელზედაც შეიძლებოდა, რომ ეს ამიტომ, ის იმიტომ. ეს უკვე არის კონცეფცია შექმნილი და შეკრული. ამის მერე, რამის მოლოდინი, რომ შეიძლება გააგრძელოს ამერიკა, მის ხო არ არის შენი რაღაცა პატარა ბავშვი, რომელსაც აბურთავებ, არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი სახელმწიფო მსოფლიოში და შენ ასე ექცევი და გონია, რომ იმას რეაგირებაც არ ექნება. მე ვწუხვარ, როგორც საქართველოს პრეზიდენტი, და ამას ვიტყვი ახლა და ვეტყვი რამოდიმე დღეში, სენატორ შაჰინი ჩამოდის ამერიკაში, ორი რამე არ მესმის. დანარჩენი ყველაფერი სწორი არის, უნდა მივიღოთ, უნდა გავიგოთ და უნდა გამოვასწოროთ, რაც შეგვიძლია. ჩვენ საზოგადოებას უნდა გამოასწოროთ სასწრაფოდ. მაგრამ მე არ მესმის ჩვენი ჯარისთვის ბიუჯეტის შეზღუდვა და მე არ მესმის, თუ ეს მართალი არის, ჯერ კიდევ ბოლომდე არ არის გარკვეული, ლუგარის ლაბორატორიისთვის შეზღუდვა და ფინანსების. ძალიან ბევრი მიმართულება არის, სადაც შეიძლება დაისაჯოს ეს მთავრობა და უნდა დასაჯონ. მაგრამ არ შეიძლება, რომ ქართული ჯარი, რომელზედაც დგას ჩვენი სახელმწიფო და ჩვენი თავდაცვა, არ შეიძლება, რომ ის დაისაჯოს, მით უმეტეს, რომ ის არის შექმნილი, მთლიანად შექმნილი ამერიკის მიერ. ასე რომ ეს ცოტა ვერ გავიგე და უთუოდ გავარკვევ, როგორ არის ეს. ის, რომ მაგალითად წვრთნები გადაიდო და რაღაცა, ეს გასაგები არის, რომ არჩევნებამდე სანამ არ გაირკვევა ყველაფერი, რაღაცა ნიშნები შეიძლება მოგცე. მაგრამ ჯარს ხელისხლება არ შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ ჯარს, ჩვენი ჯარი სარგებლობს სრული ნდობით მოსახლეობის და ეს არის ჩვენი სახელმწიფოს ნამდვილი, არ ვიტყოდი ერთადერთი, მაგრამ შეიძლება ვთქვათ ერთადერთი საყრდენი. ჯემ ნიუსი. მოგესალმებით, ნინა ნარიმანიშვილი, ჯემნიუსი, მადლობა შესაძლებლობისთვის. ჯემნიუსი სამხრეთ კავკასიის რეგიონში მუშაობს და მე მინდა, რომ კონფლიქტების თემას შევეხ, რაღაცნაირად ნაკლებად ისმის ხოლმე პოლიტიკურ დღისწესრიგში ეს თემა. ბოლო პერიოდში სულ უფრო ხშირად გვესმის ინფორმაცია ოჩამჩირეში სამხედრო საზღვაო ბაზის მშენებლობაზე და ალბათ თქვენთვის ცნობილია, ბელინგკეთმა გამოაქვეყნა, გაშიფრა სატელიტური ფოტოები და დასტურდება, რომ 2024 წლის მარტიდან ძალიან დაჩქარდა მშენებლობის ტემპი. არის უზარმაზარი ტერიტორია, გაწმენდილი, მოსუფთავებული, საძირკველი ბევრი შენობის გზები გაიყვანეს, ანუ ფაქტობრივად გამალებულად მიმდინარეობს ამ ინფრასტრუქტურის მშენებლობა. საინტერესოა თქვენი მოსაზრება, რა რისკებს შეიცავს ეს ჩვენი ამ წუთში თქვენ ჯარს ახსენებდით უსაფრთხოების თემას, არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? ეს რა რისკებს შეიცავს უსაფრთხოებისთვის და როგორ გონიათ ქვეყანა რას უნდა აკეთებდეს? რაღაცნაირად სამარისებური დუმილი ახსენეთ აქ გაჟღერდა და ამ თემაზე სამარისებურად დუმს ჩვენი ხელისუფლება და ბოდიშს ვიხდი ამავე თემაზეა ზოგადად რუს აფხაზეთში ძალიან გაზრდილი რუსული გავლენები, რაც ძალიან ბევრ რამში გამოიხატება, მათ შორის იგივე ეს ბაზა, მათ შორის ის, რომ იქაც იყო ეგრეთ წოდებული აგენტების კანონის მიღების მცდელობები, ბინების შესახებ კანონი. ანუ ჩვენ ვხედავთ, რომ რუსეთი ამ გავლენებს სულ უფრო მეტად აძლიერებს აფხაზეთში, ისევე როგორც საქართველოში სამწუხაროდ. აი ამ კონტექსტში როგორ უყურებთ კონფლიქტების პირველი კითხვები იცოდეთ ოჩამჩირის ბაზაზე და მოკლედ კონფლიქტების მოგვარების პერსპექტივას როგორ უყურებთ? მადლობა. ოჩამჩირის ბაზაზე კი მიმდინარეობს პირველადი სამუშაოები იქა. ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, იმიტომ ეს არის არა მხოლოდ ჩვენთვის, სხვათა შორის ეს არის პრობლემა მთელი შავი ზღვის უსაფრთხოებისთვის, ამ ზოლისთვის. და ჩვენ სხვა პირობებში რო ვიყოთ და ეს მთავრობა რომ იყოს ნამდვილად პატრიოტული და ეროვნულ ინტერესებს იცავდეს, ჩვენ უნდა ყოფილიყავით ნატოს სამიტის ფარგლებში რომელიმე შეხვედრაზე, რომელიც სწორედ შავი ზღვის საკითხებზე და შავი ზღვის უსაფრთხოებაზე იქნებოდა შეკრებილი, სადაც ჩვენ გვაქვს ჩვენი ადგილი უთუოდ და თუ ვაინტერესებთ დღეს
დასავლეთს ვაინტერესებთ არა მხოლოდ კავკასიის გამო, არამედ ასევე შავი ზღვის გამო. ეს არის ჩვენი კოზირიც და ჩვენი სისუსტეც, თუ კი ჩვენ არაფერს რეაგირებას არ მოახდენთ. რას წეხება აფხაზეთს, მე ვიტყოდი, რომ გავლენა შეიძლება გაზრდილი არის, ასევე არის გაზრდილი თვითშეგნება აფხაზების შორის, რომ რაღაცა ისე არ ხდება და ის მოლოდინი, რაც არსებობდა რუსეთის მიმართ, არ გამართლდა და მობილიზაცია თუ მიწების შესყიდვა, ეს ყველაფერი არ არის პოპულარული თემები. მაგრამ ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ და ჩვენ შეგვეძლო ძალიან მარტივად ერთი ნაბიჯის გადადგმა, რომელსაც ითხოვდნენ ჩვენი კონფლიქტოლოგები. მეც მივმართე მაშინდელ პრემიერს და ვუთხარი, რომ ეს გავაკეთოთ, რომ ვიგვეცა ჩვენ მოქალაქეობა ყველა იმათ, ვინც დაბადებული არიან 91 წლის რეფერენდუმის დროს, ვინც ცხოვრობდნენ აფხაზეთში, და მათთვის ავტომატურად და ძალიან გამარტივებულად მიგვენიჭა მოქალაქეობა. იმიტომ რომ ეს მოთხოვნა არსებობს, არსებობს ასევე ცხინვალში, იმის მერე, რაც რუსული პასპორტი ძალიან უმოქმედო გახდა ერთგვარად, და იმის მერე, რაც რეალურად მით უმეტეს ახალგაზრდებისთვის მიზიდულობა ჯერითი საქართველოს სწავლისთვის, ჯანდაცვისთვის, მაგრამ კიდევ უფრო ევროპის მიმზიდველობა გაიზარდა. და ჩვენ ქონდა იარაღი ანტირუსული პასპორტიზაციის და არ ხმარობთ. არანაირი რეაგირება ამ თემაზე, რაც არის ძალიან მარტივი. ჩვენი გადასაწყვეტია, ჩვენი გადასაკეთებელი და არც კონფრონტაციული არის, არც არაფერი. წყნარად მშვიდად შეგვეძლო ამის გაკეთება. კიდევ უფრო აღმაშფოთებელი არის, გარდა ის, რომ არაფერს არ ვაკეთებთ, პრემიერის სიტყვები ბოლო პერიოდში. თურმე ოკუპირებული ტერიტორიები, ეს არის მოცემულობა. მე ასეთი განცხადება არავისგან ქართულ პოლიტიკაში, არავისგან არცერთ პარტიული რომელიმე მხრიდანაც არ იქნებოდა ამდენი წლის მანძილზე არასოდეს არ გამიგია. და მიკვირს, რომ მეტი რეაგირება ამას არ მოყვა. რა უფლება აქვს ქვეყნის პრემიერს, რომ თქვას, რომ ეს სიტუაცია არის მოცემულობა? ჯორჯია თუდეი. მოგესალმებით, ქალბატონო სალომე, კოლეგებო, ანა დუმბაძე, გაზეთი ჯორჯია თუდეი. ჩემი შეკითხვა გახლავთ შემდეგი. 2024 წლის ოქტომბრის არჩევნებს საქართველოში არაერთი საერთაშორისო მისიის წარმომადგენელი დააკვირდება. როგორ ფიქრობთ, რამდენად ეფექტური იქნება მათი მუშაობა და რა დაბრკოლებებს შეიძლება წააწყნენ ისინი ამ პროცესში არჩევნების ობიექტურად შეფასებისას? მე მგონი, როგორც ყოველთვის, დაკვირვება ბოლო პერიოდში და უფრო რაც დრო გადის, უფრო და უფრო ნაკლებად ეფექტური არის. იმიტომ რომ რეალური გაყალბებების მცდელობები ხდება მანამდის, და ეს არამხოლოდ საქართველოში ხდება, ყველგან დაიხვეწა, ვიტყოდი, გაყალბების ფორმები და უფრო მოსყიდვას აქვს საქმე. და ჩვენ ვიცით არაერთი პროგრამა, რომელიც გამოცხადდა ეხლა რამდენიმე თვის წინ და ასე შემდეგ. მაგრამ ისიც უნდა ვიცოდეთ, ჯერ ერთი ნუ დავიჯერებთ ხელისუფლების მიერ გამოცხადებულ რაღაცა ყოვლად შემძლეობას, რომ აი გააყალბებენ და ჩვენ ვერაფერს ვერ ვიზამთ. არაფერსაც ვერ გააყალბებენ, თუ იქნება სრული მობილიზება ჩვენი საზოგადოების. და როცა ვამბობ ჩვენი საზოგადოების, ეს მართლა ნიშნავს იმას, რომ არც ერთი ხმა, რომც არ მოგწონდეთ დიდად არც ერთი პარტია, იცოდეთ, რომ ერთი წლით არიან და მაინც მიეცით ხმა. ეს ერთი. მეორეც ერთი, ახალგაზრდები უნდა გამოვიდნენ და ნამდვილად ვიცი, რომ გამოვლენ ამ არჩევნებზე, იმიტომ რომ რატომ, ძალიან კარგად იციან, რომ ეს არის მათთვის ბოლო შანსი. არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ ასე არის. და ძალიან ბევრისგან თქვენს მოგისმენიათ, არწუნებული ვარ, რომ ამბობენ, რომ თუ არა ეხლა, მაშინ მივდივარ ქვეყნიდან. და მათთვის ღია არის ეს მსოფლიო მართლაც, და პერსპექტივები ყველგან არის გარდა ამ ქვეყანაში მათთვის დღეს. ამიტომ ძალიან გასაგებია, არ მივესალმები ამას და ვწუხვარ ძალიან, მაგრამ ეს არის რეალობა, ეს არის მოცემულობა, რომ ეს ადამიანები, და შეიძლება ესეც არის გათვლა ხელისუფლების, ვისაც გონია, რომ ეს ხელისუფლება არის ეროვნული ინტერესების დამცველი რაღაცა ურაპატრიოტიზმის გამო, იმას დაუკვირდნენ, რომ ეს არის ხელისუფლება, რომელიც ხელს უწყობს
ქვეყნიდან გასვლას არამხოლოდ ახალგაზრდების, არამედ იმ აქტიურ მოსახლეობის, რომელიც გაედინება ამ ქვეყნიდან. და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე, რომ დიასპორა მიიღოს მონაწილეობა. Да მე მინდა ამ საკითხზე და მადლობა კითხვისთვის, იმიტომ რომ ამ საკითხზე გავჩერდები ცოტა ხანს. დიასპორას ყველაფერს უკეთებენ, რაც შეიძლება, რომ არ მისცენ საშუალება, რომ არჩევნებში მონაწილეობა მიიღონ. ანუ ეს დაჟინებული არა არ გავხსნით არც ერთ უბანს, ვითომც ვინმე ითხოვდეს, რომ 500 უბანი გახსენით. ყველამ ვიცით, რომ ასე არ არის, რამოდენიმე ქალაქზე იყო საუბარი და თუ არა ქალაქებზე, თვით დედაქალაქებზე, რომელიც ვერ აიტანს რამოდენიმე 1000 ამომრჩეველს ერთ დღეში. და ეს ადამიანები მუშაობენ. ამ ადამიანებს არ აქვს საშუალება, რომ ორი დღით ჩამოვიდნენ დედაქალაქში და იქ დარჩნენ. თუმცა ყველაფერი გაკეთდება, მე ვიცი ძალიან ბევრი მუშაობს ამ მიმართულებით, რომ შეეხიდონ და დაეხმარონ ყველა იმ ადამიანს, რომელიც მოინდომებს სადმე ჩასვლას, თუნდაც ეს აზრიც გაჟღერდა, თუნდაც ჩამოსვლა საქართველოში, რომ აქ მისცენ ხმა. ამიტომ ეს მობილიზაცია იქნება და რაც უფრო გააბრაზებენ დიასპორას, დიასპორა უფრო გაბრაზდება და უფრო მიიღებს მონაწილეობას. და ის გვახსოვდეს, რომ 1 მილიონზე მეტი არიან დღეს უცხოეთში, დასავლეთში, ევროპულ და ამერიკის ქვეყნებში და ბოლო არჩევნებზე 17000-მა მიიღო მონაწილეობა. ასე რომ ამ ციფრის გაზრდა არის ძალიან მარტივი და არ ეგონოს ხელისუფლებას, რომ დაუშლის დიასპორას თავისი ხმის გამოხატვას. იმიტომ ისინი არიან ჩვენი ქვეყნის სრული ნაწილი, ძალიან ბევრს აკეთებენ ჩვენ ქვეყნისთვის და რომც ვერ მიცეს ვიღაცა ხმა იქიდან, თავის ოჯახს, რომელსაც იქიდან ეხმარება, ალბათ ეტყვის, ვის უნდა მიცეს ხმა. იმიტომ რომ ისინი არიან ევროპაში და ამერიკაში და არანაირი სურვილი არ აქვთ, რომ თავიანთი ქვეყანა იქ გამოჩნდეს როგორც მტრული ქვეყანა, როგორც ქვეყანა, რომელმაც ზურგი შეუბრუნა ევროპას ან ამერიკას. ასე რომ მათი გავლენა პირდაპირ თუ ირიბათ იქნება ძალიან დიდი. ეს იქნება სრულიად ახალი არჩევნები, ეს იქნება რეფერენდუმი, არა ომი და მშვიდობის შორის, ეს იქნება რეფერენდუმი ევროპის თუ რაღაც ბნელი წარსულის, რომელსაც ან რუსეთი დავარქვათ, ან საბჭოთა, ან კონსპირაციული, რაც გინდათ. არა ნათელი მომავალი. ინტერნეტ ტელევიზია ახალი. მოგესალმებით. მე სოციამედია ქეთა ტრაპაიძე, ქალბატონო სალომე, მე მაქვს თქვენთან ერთი შეკითხვა, მაინტერესებს თქვენი აზრი. პრემიერ-მინისტრის ბოლო ვიზიტი ორჯერ თურქეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი და ირანში ხომ არ ნიშნავს საგარეო კურსის ცვლილებას 3+3 ფორმატში და ირანის მხარდაჭერას ისრაელთან შესაძლო საომარი კონფლიქტების პირობებში? ეს საკმაოდ სენსიტიური საკითხია და ამაზე ოპოზიციური პარტია გამოეხმაურება ნამდვილად. გმადლობთ. მე გიპასუხებთ, რომ არ ვიცი რას ნიშნავს. ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომელიც არის ძალიან სამწუხარო სახელმწიფოსთვის, ის რომ მე უკვე რამდენი წელია ვეღარც დავიცვლი, არ ვღებულობ არანაირ ანგარიშს არც ერთი მაღალი დონის შეხვედრის. ეს იქნება პრემიერი თუ თუნდაც საგარეო მინისტრი. ვღებულობ საგარეო სამინისტროდან ის ტექნიკური სასაუბროებს, რაც ყველა მიცის როგორ არის შედგენილი, მაგრამ ის შინაარსი იმ საუბრების, რაც შედგება თქვათ პრემიერის და აზერბაიჯანის მეთაურის შორის, თუ თურქეთის, თუ იმ დღეს როცა ბატონ ნიკო ბახიძე იდგა სირიის მეთაურის გვერდით, რომელიც არის ერთ-ერთი ქვეყანა, რომელიც აღიარა და ოკუპირებული ტერიტორია აფხაზეთის როგორც დამოუკიდებელი, ამ შეხვედრებზე და შინაარსი ამ შეიძლება საიდუმლო გარიგებების თუ რაც არის, არსად არამხოლოდ შემთან არ მოდის, მაგრამ არსად არ ინახება. და ეს ნიშნავს ერთ რამეს, ეს ჩემი უკვე დიპლომატიური გამოცდილებიდან ვამბობ, რაც არ უნდა მტრული
მთავრობები იყოს ყოველთვის ინახება ესა, იმიტომ ეს არის სახელმწიფოს მეხსიერება. Და შემდგომში ვინმე რო დაიწყებს მოლაპარაკებას რომელიმე ამ ქვეყანასთან, არ ეცოდინება საიდან უნდა დაიწყო, რა დათმობაზე წავედით ან არ წავედით, ახლა მე არ მინდა რაღაცის ანუ სრულ სიბნელეში დაიწყებს შემდეგი, ვინც დაიწყებს რამე მოლაპარაკებებს და ეს არის ძალიან სახიფათო. პროექტი 64. გამარჯობა, გიორგი გიორგაშვილი, პროექტი 64, ჩვენ ვართ განმარტებითი ჟურნალისტიკის პლატფორმა. მოხარული ვარ ამ შესაძლებლობისთვის და ჩემი შეკითხვა ეხება რუსეთის მიერ საქართველოს წინააღმდეგ მრავალ წლის განმავლობაში წარმოებულ ჰიბრიდულ ომს. საკითხი მიმაჩნია, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, პრობლემატური, რამდენადაც ის პირველში უკავშირდება ალბათ ეროვნული უსაფრთხოების საკითხებს და მის შედეგებს, საცხოვრად ძალიან თვალნათლივ ხედავთ ბოლო პერიოდში. ჩვენი აუდიტორიის იმ ნაწილისთვის, ვინც შესაძლოა არ იყოს ჯერ გაცნობიერებული, ასნიშნოს ეს ტერმინი, თქვენი სიტყვები რომ დაუშვილოთ, ეს არის ომი ომის გარეშე, როგორც თქვით, თქვენს საპარლამენტო მოხსენებაზე ამ განმარტებას დავამატებ, რომ ეს არის მტრული სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, ძრახვების ერთობლიობა, რომელიც სამხედრო და პოლიტიკურ მიზნებს იძახავს ამათემ ქვეყანაში და ამ შემთხვევაში საქართველოსთვის მტრული სახელმწიფო არის რუსეთი და ეს არის დადასტურებული ოფიციალური დოკუმენტებით, მათ შორის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტაზორების ბოლო წლების ყოველწლიურ ანგარიშებში წერია ეს წერია ასევე საქართველოს თავდაცვის სტრატეგიულ დოკუმენტში 2021-2025 წლების. საინტერესოა, როგორ იქნება ამ დოკუმენტის შემდეგი ვერსიები და აუცილებლად აქვე დავასახელებ მთავარ მიზნებს, რასაც ისახავს ჰიბრიდული ომი რუსეთის საქართველოს წინააღმდეგ. ეს არის დემოკრატიული ინსტიტუტების რყევა, ნდობის გაქრობა, მათ შორის უპირველესად ევროსკეპტიციზმის გაძლიერება, ევროინტეგრაციის პროცესის შეფერხების მიზნით. ზუსტად, ამიტომაც ძალიან მაფთხობს, კი არ მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ეს. ყველაზე სავალალო ის არის, რომ ის, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტები, რაც აქამდე გამოიყენებოდა, ესეთი იყო სხვადასხვა წლებში, მაგალითად, მედია საშუალებებით პროპაგანდისტული ინფორმაციების გავრცელება, სწორედაც ევროსკეპტიციზმის დანერგვის მიზნით და ასევე სხვადასხვა რუსეთისგან დაფინანსებული ორგანიზაციების მონაწილეობა ამ პროცესში, მაგრამ ახლა ხედავთ სურათს, სადაც თავ, ასე ვთქვათ, ხელისუფლებას დაქვემდებარებული ქართული მედია საშუალებები, არათუ რუსული მედია საშუალებები, სწორედაც აზიანებენ ევროინტეგრაციის პროცესს და სანაცვლოდ კომუნისტური ჩინეთის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური მხარდაჭერის მცდელობებს ხედავთ. ჩემი შეკითხვა არის იმაზე, ქალბატონ პრეზიდენტო, თქვენ როგორ გქონიათ, რამდენად საკმარისი გააკეთეთ, ასე ვთქვათ, ამ პრობლემის თუნდაც საზოგადოებაში აქტუალიზებისთვის, რამდენადაც ჩვენ ეს მოვისმინეთ საპარლამენტო ტრიბუნიდან წლევანდელ მოხსენებაზე, მაგრამ გასულ წლებში თქვენ გააკეთეთ თუ არა ყველაფერი თქვენი ინსტიტუციური შესაძლებლობების ფარგლებში, ამ პოლიტიკური და სოციალური გავლენის ფარგლებში, რომელიც გაქვთ, და რატომ ვერ ხედავთ ამ საკითხებს თუნდაც ქარტიაში, ქართულ ქარტიაში, რა აკლია ამ პრობლემას იმ სიძიმისთვის, რომ ამ მიზნებს შორის მომხდარიყო. მადლობა. იმიტომ რომ ქართული ქარტია ეხმაურება იმ უშუალოდ რეკომენდაციებს, რომელიც არის შესასრულებელი მოკლე ვადაში. მაგრამ ამავე დროს მაგეთ 9 პუნქტში არის დეზინფორმაციასთან ბრძოლა. დეზინფორმაციასთან ბრძოლა, ეს არის ყოველდღიური, არ არის პარლამენტის გასაკეთებელი, ეს არის თქვენი გასაკეთებელი. თუ ნებას მომცემთ, რომ მოგიბრუნოთ პასუხისგებლობა ჩემიც და საზოგადოების და პოლიტიკური პარტიების, მაგრამ არა მაინდამაინც პარლამენტში. სამაგიეროდ ერთი უწყება არის, რომელიც საერთოდ დაშლილი არის და არ არსებობს, ეს არის უსაფრთხოების საბჭო, რომელიც გადაიტანეს პრეზიდენტიდან პრემიერის დაქვემდებარებაში. არაერთხელ, თუნდაც როცა საკითხი იყო რუსული იმიგრაციის, რომელიც სერიოზულად უნდა ყოფილიყო შესწავლილი მაინც, აქ ლაპარაკი არ არის, რომ დავლოკოთ საზღვარი და რაღაცები, როგორც იყო მოხსენებული, აქ ლაპარაკი არის იმაზე, რომ ასეთ შემთხვევაში, როცა ხდება ისეთი მოვლენა, რომელსაც შეიძლება უსაფრთხოებისთვის ჰქონდეს შედეგები, უშუალოდ და იმ წამსვე უნდა შეიკრიბოს უსაფრთხოების საბჭო. მე ეს მოთხოვნა დავაყენე არაერთხელ სხვადასხვა მომენტებში, მაგრამ არასოდეს არ ყოფილა რეაგირება. როცა ეს უწყება არ მუშაობს, რეალურად ის ბერკეტები, რომელიც იქ უნდა იყოს თავ მოყრილი და კოორდინაცია იქ ხდებოდეს, მაშინ არაფერი არ ხდება. ჩემთან ადმინისტრაციაში იყო ორი კიბერ შეტევა.
სახელმწიფო უწყებებიდან ნული რეაგირება. ამერიკელებმა უფრო სწრაფი რეაგირება მოახდინეს, ვიდრე ჩვენმა უწყებებმა. ეს არის ძალიან სავალალო მდგომარეობა და მე გეთახმებით სრულიად, რომ ეს არის ჩვენი სახელმწიფო ერთ-ერთი პრიორიტეტი, რომელიც უნდა იწყებოდეს დღესვე და არა არც არჩევნების მერე მაინდამაინც და არც მომავალში, ეხლა. ფეისბუქ ტელევიზია რა ხდება? რა ხდება? პირველი ფეისბუქ ტელევიზია საქართველოში, გიორგი ბანჯაძე. კი ბატონო. მედიის თავისუფლების მაჩვენებელზე მინდა კითხოთ, იმიტომ რომ რეპორტიორების საზღვრებს გარეშეს ბოლო კვლევებით თუ არ ხდები 26 პოზიციით დავიხედეთ უკან. როგორ ხედავთ ქართული მედიის მომავალს, თქვენ რას აკეთებთ მედიის თავისუფლების ხარისხის დაცვისთვის და რამე გეგმა ხომარგავთ? მე უნდა დავიცვა მედიის თავისუფლება. ჯერთი მე თავარი ჩემი საზრუნავი ვთქვი დღეს, რომ საზმაუსი როცა არ არის დამოუკიდებელი და რამოდენიმე სხვა მაგალითებიც მაქვს და ეხლა არ მინდა გამოვიდეს აქა საზმაურის სასამართლო, მაგრამ მაშინ ძნელი არის, რომ იფიქრო, რომ ქვეყანაში დანარჩენი მედია სივრცე შეიძლება იყოს ძალიან დამოუკიდებელი. თუმცა ჯერ კიდევ არსებობს ის ღია სივრცე ოპოზიციური, რომელიც გვაძლევს ყველა საშუალებას, რომ ერთმანეთს მოუსმინოთ და არც ისე კატასტროფული არ არის, რომ ვერ აღდგეს ახლო მომავალში. ჩვენ გვყავს ჟურნალისტები, საგამოძიებელი ჟურნალისტებიც და ამ კუთხით ბევრი არის კარგად მომზადებული. საჭირო არის აქაც, როგორც სხვა საკითხებში, უფრო თავისუფალი გარემო, რომელიც ხელს შეუწყობს იმას, რომ დაუბრუნდეს თავის უფრო აქტიურ მდგომარეობას მედია. რადიო თავისუფლება. ანტონ გოკაია, რადიო თავისუფლება. ქალბატონო პრეზიდენტო, თქვენი საპრეზიდენტო ვადა მოიწურება ამ წლის ბოლოს. ქართული ქარტის შეთავაზების გარდა რა იქნება დარჩენილი ვადის განმავლობაში თქვენი მთავარი პრიორიტეტი და აქვე ამას დაუკავშირებთ, თქვენ ისაუბრეთ, რომ საქმე აქ არის გასაკეთებელიო არჩევნების კამპანიის კონტექსში. თქვენ ჩაერთვებით თუ არა რაიმე ფორმით ამ კამპანიაში და იგივე დიასპორასთან დაკავშირებით აქტივობის გაზდის მიმართულებით თუ გეგმავთ რაიმე კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას? ჩართული ვარ. უფრო ჩართული ვარ ვიდრე პოლიტიკური პარტიები. თუნდაც დიასპორასთან მქონდა უკვე თვეები არის, რაც მუშაობთ დიასპორასთან იმისთვის, რომ ეს რეგისტრაცია, ყველა ინფორმაცია გავაზიაროთ და ძალიან ბევრი არის გასაკეთებელი და მე ვიმედოვნებდი, რომ ეს პოლიტიკური პარტიები ამაში მაინც ერთიანად და კოორდინირებულად იმოქმედებდნენ და შევთავაზე, რომ ჩემთან შეიძლება ეს კოორდინაცია გამართოს, თუ საჭირო არის, რომ ერთად მივმართოთ დიასპორას. იმიტომ დიასპორა ძალიან ცუდად რეაგირებს, როცა მას მიმართავენ უშუალოდ რომელიმე პარტია, როგორც ხდება დღეს. იმიტომ თვლიან, რომ თუ ეს არის სახელმწიფო საქმე, ეს უნდა იყოს ყველასი საქმე და არა რომელიმე პარტიის პოლიტიკური გეგმის რაღაცა ერთი ნაწილი. ასე რომ ეს არის და ჩემი სხვა საქმე მე არ მექნება. ჩემი საქმე არის ქარტიის პოპულარიზაცია, ნდობის შექმნა საზოგადოებაში ამ ქარტიის მიმართ და იმ პარტიების მიმართ, რომლებიც იღებენ ამ ვალდებულებას, მათი მხარდაჭერა, ევროპული ფრონტის მხარდაჭერა. ეს არის ჩემი ამ სამითვის მანძილზე, რასაც ვაკეთებ, გავაკეთებ, გარეთ იქნება და თუ საჭირო იქნა, თუ უნდა დავესწრო რომელიმე კონფერენციას იქ წავალ, თუ არა უფრო აქ მიმაჩნია, რომ უფრო მეტი გასაკეთებელია, იგივე რეგიონებში ახალგაზრდებთან, სადაც საჭირო ვიქნები. მე არა ვარ პარტიული კამპანიის მონაწილე, მაგრამ ვარ ევროპული კამპანიის ლიდერი. რადიო თბილისი. მაშასე თქვენ თვალყურს ადევნებდით პირდაპირ ეთერს პრეზიდენტის რეზიდენციიდან, სადაც სალომე ზურაბიშვილი მედიის წარმომადგენლებს ხვდება, პრეზიდენტმა ჟურნალისტების კითხვებს უპასუხა და კითხვების დასმა კვლავ გრძელდება. სალომე ზურაბიშვილის გზავნილებზე მთავარი არქივის საინფორმაციო სამსახური, რა თქმა უნდა, უფრო ვრცლად ხვალინდელ გამოშვებებში ისაუბრებს, ჩვენ კი განვაგრძობთ დღის მთავარ გამოშვებას. ქართული ოცნების მორიგი, პოლიტიკური დანაშაული და კრემლის მორჩილების დადასტურება. რატომ არ სცადა ქვეყნის ხელისუფლებამ რუსეთში
ჩი პატიმრობაში მყოფი ქართველების გათავისუფლება. ლაპარაკია დასავლეთსა და რუსეთს შორის მომხდარ პატიმრების დიდ გაცვლაზე, რომელშიც კრემლისთვის ყველაზე სასურველი ფიგურა ვადიმ კრასიკოვი იყო, ის რუსეთის სპეცსამსახურების ოფიცერი და ოფიციალური მკვლელია, რომელმაც ბერლინში საქართველოს მოქალაქე ზელიმხან ხანგოშვილი მოკლა. ანალიტიკოსები მიიჩნევენ, რომ სწორედ საქართველოს მოქალაქის მკვლელობის ფაქტი აძლევდა შესაძლებლობას ქართულოცნებას ჩართულიყო პროცესში და მოეთხოვა რუსეთში პოლიტიკური ან სხვა ნიშნით დაკავებული ქართველების გათავისუფლება. ჩვენი ჟურნალისტი ნინო გაზდელიანი მუშაობდა თემაზე. ნინო, რა ინფორმაცია გვაქვს ჩვენ ამ პროცესში საქართველოს ხელისუფლების ჩართულობის ხარისხის შესახებ? ხელისუფლებას განმარტებები არ გაუკეთებია, შესაბამისად დეტალები უცნობია. ჩვენთვის არ არის ცნობილი შესთავაზეს თუ არა პროცესში მონაწილე მხარეებმა საქართველოს, რომ ისიც ყოფილიყო ჩართული ამ მოლაპარაკებებში, თუ საქართველომ თქვა თავად უარი ამ მონაწილეობაზე, ამ მნიშვნელოვან გაცვლის პროცესში. როგორც ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ არ არის გამორიცხული არ შეეთავაზებინათ, ვინაიდან დღეს ძალიან დაბლ ნიშნულზე არის საქართველოსა და დასავლელი პარტნიორები ის თანამშრომლობა, თუმცა მათი თქმით რეალობა არის ის, რომ ქართველი მებრძოლები პატიმრობაში რჩებიან. მასშტაბური გაცვლის ფარგლებში სხვადასხვა ქვეყნის 24 პატიმარი გათავისუფლდა, თუმცა პუტინის პატიმრობაში რჩებიან ქართველი მებრძოლები. საქართველოს ხელისუფლებამ საკუთარი მოქალაქეების სასარგებლოდ ვერ გამოიყენა ეს შესაძლებლობა. შეთანხმება, რომლის მსგავსიც ბოლო 30 წლის განმავლობაში არ დადებულა, 7 ქვეყნის ჩართულობით, მაგრამ საქართველოს მონაწილეობის გარეშე შედგა. ნებისმიერი თემა, რომელმაც შეიძლება გააღიზიანოს ურთიერთობები რუსეთთან, არის ტაბუ და ამ თემას თავს არიდებენ. მაგრამ ამის შედეგად ჩვენ მივიღეთ ვითარება, როდესაც ჩვენ ნამდვილად დავკარგეთ შესაძლებლობა, რომ ჩვენი მოქალაქეები, რომლებიც საპყრობილეებში იმყოფებიან რუსეთის ტერიტორიაზე, გამოგვეხსნა. ეს ასე ვთქვათ ცალკე აღებული რეალობა, მაგრამ ზოგადად შეფასებას თუ მივცემთ, ჩვენ შეიძლება დავასკვნათ, რომ საქართველოს მოქალაქეებს მაისდამაის დიდი იმედი საკუთარი სახელმწიფოსი არ უნდა ქონდეთ, იმიტომ რომ ის თავს არიწუხებს. გათავისუფლებულთა შორის საქართველოს მოქალაქის მკვლელობისთვის გასამართლებული ვადიმ კრასიკოვია. ანალიტიკოსების თქმით, ამ გაცვლის მთავარი მიზანი სწორედ ეფესვეს თანამშრომლის გამოხსნა იყო. რუსეთის პრეზიდენტს იმდენად სურდა მისი დაბრუნება, რომ თანახმა იყო ნებისმიერი პატიმრის გაცვლაზე. ასეთ ვითარებაში საქართველოს ხელისუფლებას შეეძლო პროცესში მონაწილეობა მიეღო და უკრაინაში ტყვედ ჩავარდნილი ქართველების დაბრუნების საკითხი დაეყენებინა. თუმცა ზელიმხან ხანგოშვილის მკვლელი ახლა თავისუფალია. ქართველი მებრძოლები კი ისევ პატიმრობაში რჩებიან. მართველ გუნდს რაიმე განმარტება არ გაუკეთებია, შესაბამისად უცნობია მან უარი თქვა, თუ მოლაპარაკებების მონაწილე ქვეყნებმა არ ჩათვალეს საჭიროდ მისი პროცესში ჩართულობა. საერთოდ მთელი ეს ტყვეთა გაცვლა, რომელიც იყო ყველაზე დიდი ცივი ომის დროიდან მოყოლებული, მოხდა ამ ერთი კაცის კრასიკოვის გამო. პუტინს უნდოდა მისი გამოხსნა გერმანიის ციხიდან, გერმანია არ თანხდებოდა. ამიტომ მან დაიწყო მძევლების აყვანა. აიყვანეს ამერიკელი ჟურნალისტი, კიდე რამდენიმე ამერიკელი. ამის მერე ამერიკა თანახმა გახდა, რომ კლასიკოვი გაეცვალათ, მაგრამ არ იყო თანახმა გერმანია. მერე ადგნენ რუსები და დაიჭირეს გერმანიის 4 მოქალაქე, მათ შორის ერთი არასრულწლოვანი. პუტინი იყო ყველაფერზე მზად, ოღონდ კლასიკოვი გამოეყვანა. ანალიტიკოსთა ნაწილი ფიქრობს, რომ ქართული ოცნების პრორუსულ პოლიტიკას და მისი როგორც რუსეთის სატელიტობას ეფესპეს თანამშრომლის ვადიმ კრასიკოვის მიერ გერმანიაში მოკლული საქართველოს მოქალაქის ზელიმხან ხანგოშვილის საქმეც ადასტურებს. მათი თქმით, ზელიმხან ხანგოშვილი საქართველოს სახელმწიფოს ერთგულად ემსახურა და მისი სახელით ებრძოდა როგორც ისლამურ ფუნდამენტალიზმს, ასევე რუსულ აგენტურას საქართველოში. მასზე ჯერ კიდევ 2015 წელს თბილისის ცენტრში განხორციელდა თავდასხმა, რა დროსაც რვა ყია ესროლეს. მაშინვე გაჩნდა ეჭვი, რომ ამის უკან რუსეთი იდგა. ეს საქმე 9 წლის შემდეგაც გამოუძიებელია. ხანგოშვილმა ამ თავდასხმის შემდეგ საქართველოს ხელისუფლებას დახმარება სთხოვა, თუმცა უშედეგოდ, რის გამოც იგი გერმანიაში წავიდა, სადაც 2019 წელს რუსეთის ფსბ-ს თანამშრომელმა ვადიმ კრასიკოვმა მოკლა. ანალიტიკოსების თქმით, საქართველოს ხელისუფლებას ხმა არც მაშინ ამოუღია. ამ გაცვლის მთავარი ფიგურანტი რა თქმა უნდა არის კრასიკოვი, ეფესბეს თანამშრომელი, რომელმაც მოკლა ზელიმხან ხანგოშვილი. ის იყო საქართველოს მოქალაქე, მსახურობდა საქართველოს შეერთებულ ძალებში და ეცვა ქართული ფორმა, წარმოადგენდა ქართულ სახელმწიფოს. შემდეგ ქართული სახელმწიფოს სახელით იგი მონაწილეობდა როგორც ისლამური ფუნდამენტალიზმის, ასევე რუსეთის
ჯაშური ქსელის წინააღმდეგ საქმიანობაში საქართველოს ტერიტორიაზე, ამიტომაც იქცა იგი რუსეთის სამიზნედ. სამწუხაროდ არაფერი არ უთქვამ საერთოდ საქართველოს საკუთარი მოქალაქის მკვლელობის შესახებ და ეხლა საქართველო რომ რუსეთის მხარეს არ იყოს და საქართველოს მთავრობა რუსეთის მხარეს არ იყოს და იყოს საქართველოს მხარეს, მაშინ რა თქმა უნდა ამ მოლაპარაკების პროცესში უნდა მიიღო საქართველოს მონაწილეობა. რუსეთისთვის გადაცემულ კრასიკოვს აეროპორტში პუტინი პირადად დახვდა, ტრაფთან ელოდა და ხელიც პირველმა ჩამოართვა. სამშობლოში დაბრუნება მიულოცა ასევე გათავისუფლებულ ფარულ აგენტებს, რომლებიც სხვადასხვა ქვეყანაში დააკავეს. პუტინმა ყველა მათგანი სახელმწიფო ჯილდოზე წარადგინა. რა თქმა უნდა, საქართველოს მოქალაქის მკვლელიც. ხანგოშვილის დაჭრისა თუ მკვლელობის შემდეგ საქართველოს ხელისუფლების დუმილი ოპოზიციის შეფასებით რუსეთის ინტერესების ხელშეწყობაზე მიუთითებს. ის საკმაოდ მაღალი დონის თანამშრომელი იყო და პუტინი მას თავად დახვდა. ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ ქართლოსების დუმილი ნიშნავს იმას, რომ რუსეთის ინტერესების ხელშეწყობა აქტიურად მიმდინარეობს პირდაპირ თუ ირიბად. საქართველო ნორმალურ პირობებში უნდა ყოფილიყო ჩართული, თუმცა მაშინ, როდესაც ქართლოსების ხელისუფლებამ სიტყვაც კი არ თქვა, როდესაც ჩვენი მოქალაქე გერმანიაში მოკლეს და არ გამოიძია ის საქმე, რომელიც მის წინააღმდეგ თავდასხმას ეხებოდა, რის გამოც ის აქედან გაიქცა, ეს გასაგებია, რომ რუსეთთან შეხმარებულ პოლიტიკას ნიშნავს და გასაგებია, რომ არანაირი ილუზია არ უნდა ქონოდა, რომ აქ საქართველოს მოქალაქეების ინტერესზე იმუშავებდა ქართული ეცნება, იმიტომ რომ მთავარი მათი მოტივატორი არის რუსეთთან იმგვარი ურთიერთობები, სადაც ისინი კომფორტულად არიან, თუმცა საქართველოს მოქალაქეების უსაფრთხოება კიდევ უფრო მცირდება. რუსეთის 8 მოქალაქის ფარული აგენტების გადაცემის სანაცვლოდ პუტინმა გერმანიისა და შეერთებული შტატების მოქალაქეები გაათავისუფლა. ასევე მისი კრიტიკოსი რუსი ოპოზიციონერები. გერმანიის კანცლერმა თავის პირველ კომენტარში ხანგოშულზე ისაუბრა და არ დამალა, რომ კრასიკოვის რუსეთისთვის გადაცემის გადაწყვეტილების მიღება არ იყო მარტივი, თუმცა ეს ნაბიჯი 16 უდანაშაულო ადამიანის გათავისუფლების სანაცვლოდ გადადგეს. ცნობილია, რომ გასათავისუფლებელთა სიაში ალექსეი ნავალნიც და ყოფილიყო, თუმცა ვერ მოესწრო. ქართლოცნებას კი განმარტების გაკეთება მოუწევს, რატომ არისარგებლეს პატიმრების გაცვლის პროცესით საკუთარი მოქალაქეების სასარგებლოდ. გეოლოგიური საფრთხეების უმოქმედო ლაბორატორია უკვე 6 წელია უნიკალური აპარატურა, რომელიც ქვეყანამ საჩუქრად მიიღო საწყობში ინახება. ავსტრიის ხელისუფლების მიერ გადმოცემული 17 მილიონის ღირებულების აღჭურვილობა, რომელსაც ფაქტობრივად ყველა გეოლოგიურ პროცესზე დაკვირვება შეუძლია, ტექნიკურ უნივერსიტეტში ინახება და მის გამოყენებას ამ დრომდე არავინ აპირებს. ხელისუფლების ყოფილი უმაღლესი წარმომადგენლები, ჩინოვნიკები და მეცნიერები ახლა ხელს ერთმანეთისკენ იშვერენ და ფაქტია, რომ ტექნიკა, რომელსაც შეეძლო შოვის ან მისი მსგავსი ტრაგედიის პრევენცია, წლებია უფუნქციოდ ინახება. ლაბორატორია, რომელიც ჯერ კიდევ 6 წლის წინ უნდა გახსნილიყო და ამოქმედებულიყო, ამ დრომდე უფუნქციოა. სწორედ 6 წლის წინ ჩამოვიდნენ საქართველოსი ავსტრიის ოფიციალური წარმომადგენლები და ტექნიკურ უნივერსიტეტს თანამედროვე აპარატურა და მოწყობილობები გადასცეს. პროექტის ღირებულება, რომლის მიხედვითაც უნივერსიტეტში ახალი სასწავლო კვლევითი ლაბორატორია უნდა შექმნილიყო, 17 მილიონი ლარი იყო. ტექნიკურ უნივერსიტეტში დღეს დამაბნეველი პასუხი მივიღეთ, რომ აპარატურა სასწავლო პროცესში იყენებენ და რომ იგივე მოწყობილობები დასაწყობებულია და ის ჯერ არ გამოუყენებიათ. დასაწყობებულია, არ არის დაინსტალირებული. ეს ლაბორატორიული აღჭურვილობა მივიღეთ უკვე და მიმდინარეობს. სპეციფიური შენობა ნაგებობა ჭირდება ამ ლაბორატორიის ინსტალაციას. შენობა ნაგებობის პროექტი დასრულებულია და მიმდინარეობს ტენდერის მომზადება გამოსაცხადებლად. ჩართულია სასწავლო პროცესში, საექსპერტო საქმიანობაში, პროექტირების ეტაპზე და გავლენას ვერ ახდენს და წინასწარ აიმე ინფორმირებას, ინფორმაციას ვერ გვაძლევს მოსალოდნელ სტიქიურ უბედურებებთან, პროცესებთან დაკავშირებით. ქართული მხარისთვის ამ ლაბორატორიის გადაცემა თბილისის წყალდიდობის 13 ივნისის შემდეგ გადაწყდა. კომპანია ბილფინგერის ოფიციალური წარმომადგენლები, სადაც აპარატურა დამზადდა, ამბობდნენ, რომ ეს იქნებოდა უნიკალური ლაბორატორია, რომელიც კადრებს გადაამზადებდა და სტიქიური მოვლენების მართვას სხვა საფეხურზე აიყვანდა. სპეციალისტებს განვითარებაში დაეხმარებოდა და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები წყალმოვარდნებისა და ჩამოწოლილი მეწყერის შემთხვევაში სტიქიასთან პირისპირ მარტო არ დარჩებოდნენ. ძალიან ცუხა, რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში ხდებოდა. მომავალში ვიმედოვნებ ტექნიკური უნივერსიტეტის დახმარებით ჩვენ გვექნება საშუალება შევისწავლოთ წყალდიდობის გამოწვევის მიზეზები და თავიდან ავირიდოთ მძიმე შედეგები.
ლაბორატორია 17 მილიონის ღირებულების იყო. ეს გრანტის სახით ავსტრიამ დააფინანსა. სახელმწიფოს კი თავის მხრივ ევალებოდა ამ ტექნიკისთვის სპეციალური შენობის აშენება. ტექნიკური უნივერსიტეტის მაშინდელი დირექტორი არჩილ ფრანგიშვილი წუხს, რომ ამ დრომდე ვერ მოხერხდა უნიკალური ტექნიკის გამართვა და ამ საქმისთვის ქართველი სპეციალისტების მომზადება. ძალიან სერიოზული ლაბორატორია, ძალიან სერიოზული. რომელიც ძალიან ჭირდება ენერგეტიკებს და ძალიან ჭირდება, ასე ვთქვათ, წყლის რესურსების მართვის კუთხიდან სპეციალისტებს. შეიძლება სახელმწიფო ისწოდოს სხვა, ასე ვთქვათ, პრიორიტეტი იყოს და ჩეჩერობის ეს სამხედრო მიზნები არის. ავსტრიულ მხარესთან შემდგარ ამ მოლაპარაკებებს ადასტურებს იმდროინდელი განათლების მინისტრიც, თუმცა ვერ იხსენებს, რა ბედიეწია უნიკალურ ტექნიკას და რაში გამოიყენა უნივერსიტეტმა ის. მან იყო წყლის თემაც, მან იყო თვალწინები რესურსების, ბუნებრივი რესურსების თემაც. აი რაღაც ესეთი პაკეტი მაქსობს. მაგრამ მე უკვე უნივერსიტეტმა ეს როგორ გამოიყენა და რადგან გამოიყენა. ამასთან დაკავშირებით რამდენად არ მაქვს ინფორმაცია. ტექნიკურ უნივერსიტეტში დღეს ამტკიცებდნენ, რომ მილიონებად შეფასებულ მოწყობილობებს საველე სამუშაოებში ვერ გამოიყენებენ, რადგან მათი გამოყენება სტიქიის შესაჩერებლად ან სხვა პრევენციული ზომების მისაღებად შეუძლებელია. გარემოს დამცველები კი წუხან, რომ საქართველოს თურმე ჰქონდა საშუალება განვითარებული ტექნოლოგიები ქვეყნის სასიკეთოდ გამოიყენებინა და რაჭის ტრაგედიის წინასწარ განსაზღვრად შეიძლებოდა, თუმცა ეს წლებია არავის გახსენებია. დამატებითი პროფესიაა, როცა ადამიანმა იცის აპარატურის გამოყენება და მისი კვალიფიკაცია უფრო მაღალია ამ შემთხვევაში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შევძლებთ თუ არა პრევენციული ღონისძიებების გატარებას, რა თქმა უნდა პრევენციული ღონისძიებებს ეს შეამსუბუქებს, ანუ უფრო ეფექტურს გახდის, როცა ცოდნა აქვს ადამიანს და შეუძლია სწორი, ასე ვთქვათ, რეკომენდაცია გასცეს და თუნდაც შეუძლია რომ დამატებითი აპარატ რა იყოს გამოყენებული, როცა გინდა რომ პროგნოზირება გააკეთო რაღაცა ამა თუ იმ მოვლენის. კადრების დეფიციტი და არსებული სპეციალისტების კომპეტენციის ნაკლებობა, საჭირო აპარატურისა და მოწყობილობების არ ქონა, ან ქონის შემთხვევაში მათი გამოყენების არ ცოდნა, დაგვიანებული რეაგირება და წინასწარ შეუფასებელი რისკები. ესაა იმ პრობლემების ჩამონათვალი, რასაც სტიქიური მოვლენების დროს ადამიანების სიცოცხლე მსხვერპლა ჯერ 13 ივნისს და უკვე გასულ წელს რაჭის ტრაგედიისას. რუსული კანონის და ანტიდასავლური რიტორიკის გამო ოცნების ხელისუფლებას მძიმე პოლიტიკური ფასის გადახდა უწევს. სანქციები დასავლეთიდან სულ უფრო მკაცრდება. დასავლელი პარტნიორები კრიტიკული განცხადებებიდან მკაცრ ქმედებაზე გადადიან. ქართული ოცნებისთვის შეწყვეტილი 95 მილიონიანი ამერიკული დოლარის დონაცია ღია განაცხადია, რომ შეერთებული შტატები მმართველ გუნდს, რომელიც მეგობრობას ლანძღვით პასუხობს, აღარ დაეხმარება. ჩვენი ჟურნალისტი ნინოცა კეკელია განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. საერთაშორისო საკითხებზე მომუშავე ექსპერტები ამბობენ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ძალიან უჭირს ასეთი გადაწყვეტილებების მიღება და ის ფაქტი, რომ ორპარტიულია შეთანხმება საქართველოს ხელისუფლებას დაეკისროს სანქციები და შეჩერდეს დონაცია, არის უკვე მთავარი გზავნილი ჩვენი სტრატეგიული პარტნიორისგან, რომ ისინი არაპირებენ არანაირი ფორმით ქართული ოცნების ხელისუფლებასთან თანამშრომლობას, რადგანაც მათ შეაფერხეს საქართველოში დემოკრატიის პროცესი. სამი მოთხოვნა აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს: რუსული კანონი წაიღოს უკან საქართველოს ხელისუფლებამ, დასავლური ინვესტიციები შევიდეს ანაკლიის პორტში და ასევე დემოკრატიულად ჩატარდეს არჩევნები. მე ვეცდები, რომ ამერიკასთან ურთიერთობები არ გაუმჯობესდება, პირიქით გაგრძელდება ეს დინამიკა, სხვა ტიპის დახმარებების შეიძლება შეწყდეს. ასევე მე ვეცდები, რომ შეიძლება იმ საერთაშორისო ორგანიზაციებთან გაგვივალეს ეს ურთიერთობა, რომლებშიც განსაკუთრებით დიდი გავლენა აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს, გულისხმობ ფინანსურ ინსტიტუტებს, რომლებიც არიან ჩვენი მთავარი დონორები. შეერთებული შტატები აქტიურად ყოფენ გვაჩვენონ ძალიან მარტივი გზავნით. თუ ქართულ ოცნებას და ინტეგრაცია ვარუნდა შეასრულოს სამი ძალიან მარტივი პირობა. პირველი, ეს არის რუსული კანონის გაუქმება, მეორე, ეს არის ანაკლიის პორტში ჩინური კაპიტალის გარდა დასავლური ინვესტიციების უზრუნველყოფა და მესამე, ეს არის იმ ანტიდასავლური რიტორიკის შეწყვეტა და ნორმალური არჩევნების ჩატარება. ეს არის ძალიან სერიოზული ორპარტიული მხარდაჭერა და ამერიკის შემთხვევაში, როცა ამერიკის შეერთებული შტატები იღებს გადაწყვეტილებას, ხო? აი მე იმის შეტრიალება ძნელია. სამწუხაროდ მართლა ვერ ვხედავ, რომ ქართულ ოცნების ხელისუფლებას ეს ესმოდეს.
რაც შეეხება პოლიტიკურ შეფასებებს, პოლიტიკოსების განცხადებით ეს არის მთავარი სათქმელი ამერიკის შეერთებული შტატებისგან, რომ განცხადებების შემდეგ, კრიტიკული განცხადებების შემდეგ უკვე გადასულია ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი მოქმედებებზე. ისინი არ დაუშვებენ, რომ დონეცია გაუწიონ იმ ხელისუფლებას, რომელიც ამ ქვეყანას აბრუნებს რუსეთში და რომელიც ყველანაირ დემოკრატიულ პროცესს ძირს უთხრის. შესაბამისად, ხელისუფლების ოპონენტები ფიქრობენ, რომ სანქციები კიდევ იქნება უფრო მკაცრი და თუკი არჩევნები არ ჩატარდება სამართლიანად და დემოკრატიულად, უკვე პერსონალურ სანქციებზე გადავა სტრატეგიული პარტნიორი. ეს ნიშნავს იმას, რომ ერთი მხრივ ამით პასუხი გაეცა ქართული ოცნების და კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის იმ პროპაგანდისტულ გზავნილებს, რომ თითქოს რაღაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ადმინისტრაცია შეიცვლება და ამის შემდეგ ისინი დაალაგებენ ურთიერთობებს მათთან და ხარს დაუჭერენ და თვალს დაუხუჭავენ დემოკრატიულ უკუსლაზე და პრორუსულ ნაბიჯებზე. მეორე მხრივ ეს მიუთითებს იმაზე, რომ ზოგადად აზრი ამერიკის შეერთებულ შტატების პოლიტიკური აზრი კონსოლიდირებულია იმის გარშემო, რომ ქვეყანაში საქართველო ვერ ვითარდება სწორი გზით. არ უნდათ თანამშრომლობა დემოკრატიულ ორგანიზაციებთან და ოპოზიციასთან. ერთადერთი არის, რაც აინტერესებს, არის პოლარიზაცია და კარგად იციან, რომ ხალხში ვერც ივლიან, იმიტომ რომ ხალხს ვერ ელაპარაკებიან. ეს არის სამწუხარო რეალობა. როცა ლაპარაკობენ ეგრე ამერიკის დახმარების წინააღმდეგ, სინამდვილეში საქართველოს მოსახლეობის წინააღმდეგ ლაპარაკობენ. სრული კონსენსუსია ამერიკის პოლიტიკურ ესტაბლიშმენტში, რო დღევანდელი ხელისუფლების პირობებში საქართველოსთან სტრატეგიული ურთიერთობების გადახედვა უნდა მოხდეს. ეს აისახა უკვე იმ ფინანსური დახმარების შეჩერებაში, რომელიც სამწუხაროდ ცხადი აზიანებს საქართველოს მოქალაქეების ინტერესებს და ეს უნდა იყოს სიგნალი საქართველოს ყველა მოქალაქისთვის, რომ ან 26 ოქტომბერს ჩვენ შევცვლით ხელისუფლებას, ან ამისი ალტერნატივა ეს არის რუსული დაკვეთით ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ ჩვენი ქვეყნის სრულ იზოლაციაში დატოვება. საქართველოს ხელისუფლების პრორუსული პოლიტიკის გამო და საქართველოს ხელისუფლების მხრიდან დასავლელ პარტნიორებზე თავდასხმის გამო ჩვენ პირველი შედეგები უკვე ვნახეთ. ევროკავშირის ქვეყნებმა შეაჩერეს დონაცია, რომელიც ეგზავნებოდა საქართველოს წლების განმავლობაში, ასევე ევროკავშირის ქვეყნებმა, მათ შორის დანიამ და გერმანიამ და საფრანგეთმაც. შემდეგ იყო უკვე ამერიკის შეერთებული შტატები, რომელმაც $95 მილიონი გაუყინა საქართველოს მთავრობას. ამ თანხით ფინანსდებოდა სხვადასხვა სამთავრობო პროექტი, თუმცა ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ არ იციან, რა პროექტებს აფინანსებდა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები, რა თანხა იყო და რა შეიხარჯებოდა ეს თანხა. მადლობა, ნინოცა კეკელია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ორდღიანი დუმილის შემდეგ ლუგარის ცენტრის თანამშრომლების ნაწილი ადასტურებს, რომ შეერთებულმა შტატებმა სამეცნიერო კვლევების ნაწილისთვის დაფინანსება გაღინა. მართველი პარტიის რუსული პოლიტიკის შედეგები აისახა დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრზეც. ამ დროისთვის საუბარია $10 მილიონ პაკეტზე, რომელიც ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის მართვაზე პასუხისმგებელი სტრუქტურისთვის იყო გამოყოფილი. ლუგარის ლაბორატორია, რომელსაც ანალოგი რეგიონში არ აქვს, ქვეყნის ბიოუსაფრთხოების მთავარი ცენტრი იყო. მის დაფინანსებას კი წლების განმავლობაში შეერთებული შტატების დაავადებათა პრევენციის ცენტრი და თავდაცვის უწყება უზრუნველყოფდა. ქვენთან პროექტების შეჩერებაზე მინდა გკითხოთ, ეს ადასტურებთ თუ არა ამ ფაქტს? მე ვერ მოგცეთ ინფორმაციას, ეხლა დედამ რაღაც ნაწილი შეიძლება, მაგრამ ალბათ დირექტორი გაქცევთ და უშუალოდ სიმპტომს მოადგილებ. ლუგარის ცენტრის მართველი რგოლი დღეს ისევ დუმს, თუმცა ლაბორატორიების ხელმძღვანელი ამბობს, რომ პროექტების ნაწილის დაფინანსება შეერთებული შტატებიდან შეჩერებულია. დაავადებათა კონტროლის ცენტრისა და ლუგარის ლაბორატორიას ქართული ოცნების რუსული კანონის გამო მთავარმა სტრატეგიულმა პარტნიორმა ფინანსური რესურსები შეუზღუდა. ჯერჯერობით უცნობია, რა კვლევით პრაქტიკებზია საუბარი, თუმცა ლაბორატორიის სხვადასხვა დეპარტამენტში ამბობენ, რომ გავრცელებული ინფორმაცია სიმართლე შეესაბამება. ვერ გასცემთ, მე არ მაქვს მსგავსი დელეგირება უკაცრავად. თქვენ ხო ლაბორატორიებს ხელმძღვანელობთ, როგორც მე ვიცი? კი ბატონო, უბრალოდ მე მყავს სიმპტომი უფროსები და მაგ მაქვს მსგავსი. ორი დღეა საკითხზე დუმს თამარ გაბუნიაც, რომელიც ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის პოსტთან ერთად ახლა დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელის მოვალეობასაც ასრულებს. მას შემდეგ, რაც პოსტი ამირან გამყრელიძემ დატოვა, ქვეყნისთვის სტრატეგიულ ობიექტს ხელმძღვანელი ჯანდაცვის სამინისტრომ ვერ მოუძებნა. ჯანდაცვის სამინისტრო არაკეთებს განმარტებებს, რატომ შეაჩერა შეერთებულმა შტატებმა ლუგარისა და დაავადებათა კონტროლის ცენტრის დაფინანსება. ამირან გამყრელიძე კი გვიყვება, რომ საბოლოო გადაწყვეტილება მიმდინარე კვირას იქნება მიღებული. დადასტურების შემთხვევაში კი მას უმძიმესი გავლენა ექნება ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის მართვის უნარზე. დაავადებათა კონტროლის ცენტრი გახლავთ სტრატეგიული დაწესებულება.
თავისი ან მარტო ლუგარი ყო არ არის დაავადებათა კონტროლის ცენტრი კი ლუგარი არის მოთავე ლაბორატორია დაავადებათა კონტროლის ცენტრი ისტორია ამის გარეშე და ქვეყანაში ამერიკელების დახმარებით შექმნილია ლაბორატორიული ზედამხედველობის ერთიანი სისტემა. ის არის ქვეყნის ბიოლოგიური უსაფრთხოების შემადგენელი ერთ-ერთი მთავარი ნაწილი. თუმცა საუბარია რომ შეჩერდეს თუ დაპაუზდეს თუ როგორც არის, მე არ ვიცი ახლა. ზუსტი გადაწყვეტილებები ალბათ ამ კვირაში უფრო იქნება რამდენადაც მე ვფლობ ინფორმაციას. ლუგარის ლაბორატორია შეერთებული შტატების დახმარებით საქართველოში 2011 წელს გაიხსნა და მისი ანალოგი კავკასიის რეგიონში არ არის. სამეცნიერო კვლევითი ცენტრის აშენება და აღჭურვა ამერიკელებს 350 მილიონ დოლარზე მეტი დაუჭდათ. 2018 წელს კი საჩუქრად ქართულ მხარეს გადაეცა. მიუხედავად იმისა, რომ ცენტრს ახლა ჯანდაცვის სამინისტრო აკონტროლებს, ძვირადღირებული და მაღალტექნოლოგიური კვლევების დაფინანსებას შეერთებული შტატები უზრუნველყოფდა. თუ ეს დახმარება შეჩერდა, მაშინ სერიოზული ზიანი მიადგება როგორც ერთობლივ კვლევით საქმიანობას, ისევე სპეციალისტების მომზადებას და გადამზადებას, ზოგადად მთლიანად საზოგადოებრივი ჯანდაცვის სისტემას, იმიტომ რომ ეს მარტო ლაბორატორია არ არის, ასე რომ მთელი პროექტები, პროგრამები, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ ჩვენ ვიყოთ მზად ყველა იმ ბიოლოგიური საფრთხეებისთვის, რომელიც თანამედროვე სამყაროში სამწუხაროდ რეალურია. ლუგარის ლაბორატორია, ეს არის ერთ-ერთი, ალბათ ერთადერთი უმაღლესი დონის ლაბორატორია. რომარა ლუგარის ლაბორატორია მერწმუნეთ რომ კოვიდის დროს 17000 იგი არ გვექნებოდა მსხვერპლი გაცილებით რამონდე იმჯერ უფრო მეტი მსხვერპლი გვექნებოდა საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი ლუჩეთან ერთად არ გაერთიანებული ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჯანდაცვის ორგანიზაცია სამინისტროზე უფრო მნიშვნელოვანი ლუგარის ლაბორატორია რომ ქვეყნის უსაფრთხოებისთვის უმნიშვნელოვანესი ობიექტია კარგად იციან სპეციალისტებმა. ექიმ ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი გვიყვება რომ ლუგარის ლაბორატორიაში ინახება იმ პათოგენების შტამები რომლებიც ქვეყანაში ეპიდვითარების კონტროლისთვისაა აუცილებელი. გარდა ამისა ლუგარის ცენტრი არის უმნიშვნელოვანესი ობიექტი ქვეყნის ბიოუსაფრთხოების კონტროლისთვის, რის გამოც კრემლი მის დახურვას არაერთხელ ითხოვდა. პროპაგანდა წლების განმავლობაში აფსელებდა მითებს იმის შესახებ რომ ლუგარში ბიოლოგიური იარაღი ინახება. რაც არ მოწონს ხოლმე რუსეთს და რაც ნერვებს უშლით და იწყებენ პროპაგანდას, ის ისედაც კაფეო ხოლმე, რომ ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანია. ლაბორატორიული კვლევებისთვის საჭიროა, რომ არსებობდეს საცავი სხვადასხვა ტიპის მიკროორგანიზმების, რომლებზეც შემდეგ ხდება ეს კვლევები. ლუგარის ცენტრში არის ეს საცავი ინახება, რომელიც თავის დროზე მოდის საბჭოთა კავშირის დროიდან, მაგალითად ჩავჭირის ლაბორატორიაში ინახებოდა. ძალიან სპეციფიური მოვლა ჭირდება, სპეციალისტები ჭირდება, მათი მუდმივი გადამზადება და ის აუცილებლად უნდა არსებობდეს ქვეყანაში, სხვანაირად ჩვენ არ გვექნება ის პოტენციალი, რომ მზად ვიყოთ შესაძლო ეპიდაფეთქებებთან ბრძოლისთვის. იმას რასაც კრემლმა პროპაგანდით ვერაფერი მოუხერხა, ხელი შეუწყო ქართული ოცნების რუსულმა კანონმა. ლუგარის ლაბორატორიისთვის დაფინანსების შეწყვეტაზე სრული პასუხისმგებლობა მართლ გუნდს და მათ მიერ შემოღებულ რუსულ კანონს ეკისრება, ამბობენ კოალიცია ცვლილებისთვის ლიდერები. ნებისმიერი სახით ლუგარის ლაბორატორიაში კვლევითი მუშაობის შეჩერება ან შეფერხება ნეგატიურად აისახება ქვეყნის უსაფრთხოებაზე, მიიჩნევს ანი ქავთარაძე. ქართულ ოცნებას სისრულეში მოყავს მხოლოდ და მხოლოდ რუსეთის დიდი ხნის ოცნება არ იარსებოს ჩვენს ქვეყანაში უმაღლესი დონის თანამედროვე სამეცნიერო ლაბორატორიულმა სისტემებმა, რომლებიც წარმოადგენს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს სტრუქტურას ქართული ჯანდაცვის სისტემაში და მასში შემავალი უმნიშვნელოვანესი რგოლები კი საზოგადოებრივი ჯანდაცვის და პრევენციული მედიცინის საყრდენსა და საფუძველს არამხოლოდ ჩვენი ქვეყნის, არამედ კავკასიის რეგიონისთვის, როგორც ბიოსამედიცინო, ასევე ბიო უსაფრთხოებაში. კონკრეტულად რა კვლევები შეჩერდა ლუგარის ცენტრში და როგორ აისახება ეს ქვეყნის ბიოუსაფრთხოებაზე ჯერჯერობით უცნობია. ჯანდაცვის სამინისტროში ამდრომდე ფიქრობენ, რა პასუხი გასცენ საზოგადოებას დაავადებათა კონტროლის ცენტრისა და ქვეყნის მთავარი ლაბორატორიის მუშაობის შეფერხებასა და პარტნიორებთან გაფუჭებულ ურთიერთობებზე. ასე იყო დღევანდელი დღე და მთავარი 9-ზე, მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.